საღამომშვიდობის ეს გადაცემა 360 გრადუსია, მე მისი წამყვანი ემა ტუხიაშვილი. მძიმე ანგარიში დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლება კიდევ უფრო იმედგაცრუებული დარჩება, როცა სახალხო დამცველის ახალ ანგარიშს გაეცნობა. ბოლოს ალბათ გახსოვთ შალვა პაპუაშვილის იმედგაცრუება, როდესაც ლევან იოსელიანმა გააკეთა ხმამაღალი განაცხადი იმის შესახებ, რომ პაატა მანჯგალაძის საქმეში მან ვერ აღმოაჩინა მტკიცებულებები, რომელიც მის მიმართ წარდგენილ ბრალს გაამყარებდა. რაც შეეხება ომბუდსმენის ახალ ანგარიშს, რომელიც 428 გვერდისგან შედგება, 428 გვერდიან დოკუმენტში ხშირად შეხვდებით სიტყვას პატიმარი. მაგალითად არის ასეთი ჩანაწერი, რომ პენტენციური დაწესებულებები გადატვირთულია, პატიმართა რაოდენობა გაზრდილი, სანიტარო-ჰიგიენური ნორმები მძიმე, ხოლო დეესკალაციის ოთახებსა და სამარტო საკნებში ხანგრძლივი არამიზნობრივი და დაშლის მიზნით მოთავსება უტოლდება სასტიკ არაადამიანურ და ღირსების შემლახავ მოპყრობას. ანგარიში ცალკე თავი შეიძლება ასე ითქვათ, საკმაოდ ვრცელი ეთმობა აქციების დროს დაკავებული პირების უფლებრივ მდგომარეობას და დასკვნები აქაც საკმაოდ მძიმეა. მხოლოდ 2025 წლის განმავლობაში სახალხო დამცველის წარმომადგენლება მოინახულეს აქციებზე დაკავებული 573 პირი, რომელთაგან სავარაუდო არასათანადო მოპყრობაზე მიუთითებდა 302 დაკავებული, ხოლო დაზიანებები აღენიშნებოდა 194 პირს. დაკავებულები იხსენებენ პოლიციის თანამშრომლების მხრიდან უხეში არაპროპორციული ძალის გამოყენების ფაქტებს, გარდა ფიზიკური შეურაცხყოფისა, არაერთი დაკავებული მიუთითებდა არასათანადო დამამცირებელ მოპყრობაზე. თუმცა ისევ როგორც გასულ წელს სისხლის სამართლებრივი დევნა დანაშაულის ჩამდენი პირების მიმართ, ვინც აქციის მონაწილეებზე და ჟურნალისტებზე ძალადობა და არ დაწყებულა, მიუხედავად იმისა, რომ ამის უტყუარი ვიდეო კადრებით დადასტურებული მტკიცებულებებიც კი არსებობს. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, საინტერესო ამ შემთხვევაში სახალხო დამცველის ანგარიშში კიდევ ერთი საინტერესო თავი მოსახლეობის სოციალურ მდგომარეობას ეძღვნება და აქ და სხვათა შორის ერთი მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არც ერთი, ასე ვთქვათ, პოლიციელი, საჯარო მოხელე, ვინც საკუთარ უფლებამოსილებას გადაამეტა და აშკარა დანაშაული იკვეთება მათ ქმედებაში, აქციის მონაწილეებზე, ჟურნალისტებზე განხორციელებული ძალადობის სახით, არათუ არ დასჯილა, ისინი აგრძელებენ საკუთარ თანამდებობაზე მუშაობას და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხელფასებსა და პრემიებსაც იღებენ და ამ დროს ანგარიშიდან ვიგებთ, რომ ჩვენს ქვეყანას ყავს 379,947 ბავშვი, რომელიც სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში ირიცხება. სხვათა შორის ჩავხედეთ ოფიციალურ სტატისტიკას და აღმოვაჩინეთ, რომ 0-დან 16 წლამდე ასაკის ბავშვები, იმიტომ რომ ვიცით, რომ სოციალურ შემწეობას ბავშვებზე სოციალურად დაუცველი ოჯახები სწორედ 16 წლამდე იღებენ, დაახლოებით 700,000-ზე ცოტა მეტი. ანუ გამოდის, რომ ფაქტობრივად ყოველი მეორე ბავშვი საქართველოში სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში ირიცხება და ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი, აი ამ მონაცემს მხოლოდ შარშან 23,322 ბავშვი შეემატა. ანუ პირველად სოციალურად დაუცველთა ბაზაში შარშან, ასე ვთქვათ, მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში, უпростоრად, მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში, აი ამ ბაზას, სოციალურად დაუცველთა ბაზას 23,000-ზე მეტი ბავშვი შეემატა. ლევან იოსელიანი, საქართველოს სახალხო დამცველია, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ბატონ ლევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი რაც ყველას გვაინტერესებს, არის თუ არა უკვე ჩანიშნული, როდის მიხვალთ პარლამენტში და როდის, ასე ვთქვათ, გააცნობთ საკანონმდებლო ორგანოს, საქართველოს პარლამენტის დეპუტატებს იმ ანგარიშს, რომელიც უკვე გადაუგზავნეთ მათ გასაცნობად და განსახილველად. მოგესალმებით
ემა მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის ტელევიზიაში. მე განვუმარტავ საზოგადოებას, რომ 31 მარტი არის ის დღე, როდესაც საქართველოს სახალხო დამცველი აგზავნის თავის ანგარიშს წლიურ ანგარიშს პარლამენტში და ამის შემდეგ უკვე როგორც წესის საგაზაფხულო სესიაზე ხდება ხოლმე ჩემი მიწვევა და უკვე პარლამენტის წინაშე წარვადგენ ამ ანგარიშს, რომელიც დღეს უბრალოდ გუშინ გავაგზავნე. მე დაახლოებით ეს ივნისის თვეში არის ხოლმე და ძირითადად და ახლა ვეროდები რომ ალბათ ივნისის თვეში იქნება ამ ანგარიშის წარდგენა. საკმაოდ დიდი დრო აქვთ მანამდე დეპუტატებს, კანონმდებლებს იმისათვის რომ ყველა იმ გამოწვევას გაეცნონ, რაც მართლაც ძალიან უხვადაა წარმოდგენილი ამ ანგარიშში. მე თქვენის ნებართვით დავიწყებ სწორედ ბავშვების სიღარიბით, იმიტომ რომ სხვას არაფერს ნიშნავს ეს, როდესაც დაახლოებით 400,000 ბავშვი სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში. ანუ რა გამოდის, რომ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა არის კვლავ სიღარიბე და მათ შორის სიღარიბე ბავშვებში. ასე უნდა გავიგოთ ეს ჩანაწერი? ეს ჩანაწერი არის სტატისტიკური რეალობა, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს. უბრალოდ ეს ჩანაწერი ცალკე აღებული ასე არ განიმარტება. საქმე იმაში არის, რომ ბავშვების რაოდენობა იზრდება, იმიტომ რომ იზრდება სოციალურად დაუცველი ოჯახების რაოდენობა. ეს მიბმულია ერთმანეთზე. ცალკე ბავშვების რაოდენობა არის, რაც იზრდება შესაბამისად რეგისტრირებული ოჯახების რაოდენობა და როცა იზრდება ოჯახების რაოდენობა, ბუნებრივი იქ არიან ბავშვების და იზრდება ბავშვების რაოდენობაც. მაგრამ ის რომ სოციალური დახმარების მიმღების რაოდენობა იზრდება, ეს ცალსახად არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში სიღარიბე იზრდება. ეს არ არის ერთმანეთთან პირდაპირ დაკავშირებული, სამართლიანობისთვის ეს უნდა ითქვას. ეს ამ მონაცემების გარდა ბევრ სხვა რამეზე არის დამოკიდებული. მაგალითად, იმაზე, რომ სახელმწიფომ უფრო მეტი ფულს ხარჯავს სოციალურ დახმარებებში. მაგალითად, იმაზე, რომ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგო ამ დახმარების მიღების შესაძლებლობის შესახებ და მიმართა და შესაბამისად მიიღო. მაგალითად, ის რომ სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებს პროგრამულად გაეზარდათ დახმარებები და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მთლიანობაში ამ მონაცემების გაზრდა პირდაპირ არ ნიშნავს, როგორც აი ხშირად ხდება ხოლმე ამის ესე გადათარგმნა, რომ სიღარიბე გაიზარდა, არა, სიღარიბეს ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები, რომლებიც არიან სიღარიბის ზღვარს მიღმა, კიდევ უფრო მეტი ადამიანი დარეგისტრირდა ამ პროგრამაში. ხო, ნუ ფაქტია, რომ კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა ჩათვალა, რომ მათ ხო, ღარიბია და მათ ჭირდებათ სახელმწიფოს დახმარება. მეორე ამბავი აქ არის ის, რომ ეს სოციალურად დაუცველი ადამიანების ბაზა ეს არასახავს რეალობას და ეს ძალიან კარგად იცის ჯანდაცვის სამინისტრომას. გახსოვთ ერთი თვის წინ მე შევხვდი ბატონ მიხეილ სარჯულაძეს და მათ დაიწყეს სპეციალურად გადახედვა ამ ბაზის, იმიტომ რომ რეალობა გვაქვს ასეთი, რომ ამ ბაზაში არიან ადამიანები, ვისაც რეალურად არ ეკუთვნით სოციალური დახმარება, იმიტომ რომ მათი შემოსავლები არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს ამას აღარ იღებდნენ და ამავე დროს ალბათ არიან მთელი რიგი ოჯახები, რომლებსაც სჭირდებათ ასეთი დახმარება, ამიტომ ეს გადანაწილება უნდა იყოს სამართლიანი. ამისთვის აუცილებელია, რომ მეთოდოლოგია, რითაც დღეს ხდება ასეთი ადამიანების გამოვლენა, ალბათ ეს მეთოდოლოგიაც უნდა გადაიხედოს და შესაბამისად უნდა გადაიხედოს მთლიანად ეს ბაზა, იმიტომ რომ ასეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, ხო, ძალიან კატასტროფიული მაჩვენებელია. ხო, ეს ბევრმა რამემ გამოიწვია, იცით, რომ კოვიდის მერე იყო შეჩერებული ბაზიდან ამორიცხვა და ასე შემდეგ, ემატებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ახლა თუ ეს არ გასწორდა, მაშინ ჩვენ შვენიერ დღეს მივიღებთ, რომ რა ვიცი, ყოველი მეორე ადამიანი შეიძლება ამ ბაზაში აღმოჩნდეს. ხო, თუ არ მოხდა პერიოდულად ამ ბაზის განახლება, ვიღაცა უნდა ამოვიდეს და ვიღაცა უნდა დაემატოს და ეს უნდა იყოს მიმდინარე პროცესი. ასე რომ ეს არის რეალობა და ეს არის სიმართლე ამ მონაცემების შესახებ. ხო, ანუ თქვენ რეკომენდაცია ამ ნაწილში სახელმწიფოს მიმართ იქნება, რომ მოხდეს რეალურად ამ ბაზების რევიზია, თუ დეტალურად იქნას შესწავლილი თითოეული აი ამ ოჯახის სოციალური მდგომარეობა და სახელმწიფოს დახმარების საჭიროება. თავარი არის, რომ სახელმწიფომ რახან აქვს ასეთი პროგრამა, ეს პროგრამა განახორციელოს მიზნობრიად სწორედ იმ ჯგუფზე, ვისაც ეს საჭიროება და არა იმაზე, ვისაც ამის საჭიროება არ აქვს. ანუ ვისაც ნამდვილად სჭირდება ეს დახმარება, მხოლოდ იმან მიიღოს და
და ვისაც აღარ აქვს ამის საჭიროება და რაღაც ქონება ურეგისტრირდება შემოსავალი, ისინი ბუნებრივია ამის მიღებები ვეღარ იქნებიან, იმიტომ რომ იცით რა არის საბოლოო ჯამში ახლა გასაგებია რომ ყველას უნდა დამატებითი შემოსავალი, მაგრამ ეს დახმარება გულისხმობს სოციალურად დაუცველების დახმარებას და არა ყველას დახმარებას. ამაშია საქმე. ბავშვების თემა რომ გავაგრძელოთ, არის კიდევ საკმაოდ ისეთი ყურადსაღები და ისევ ჩვენი ქვეყნის მცირე რიცხოვანი მოსახლეობიდან გამომდინარე, მიგრაციის საკმაოდ მაღალი მაჩვენებლიდან გამომდინარე, ესეთი თვლება რომ არის გამოწვევა. თქვენი ანგარიშის თანახმად, მხოლოდ გასული წლის განმავლობაში თუ არ ვცდები 7000-ზე მეტ ბავშვს შეუწყდა, ასე ვთქვათ, მოსწავლის სტატუსი შეუჩერდა და 13000-ზე მეტს შეუწყდა, ანუ აქ მე მგონი დასახელებულია სწორედ მიგრაციიდან, ეს არის მიგრაციიდან გამოწვეული, მაღალი მიგრაციიდან გამოწვეული შედეგები. დიახ, იქ არის რამდენიმე კომპონენტი, რაც ამ მაჩვენებელს განაპირობებს. ერთ-ერთი მაღალი, ასე ვთქვათ, მიზეზი ამისი არის მიგრაცია ბუნებრივია და ნუ ეს არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პოლიტიკის მთავარი ამოცანა, რომ მიგრაციას დაუპირისპიროს მთელი რიგი მექანიზმები, სახელმწიფო პოლიტიკა, რომ მიგრაცია შეჩერდეს, ხო, იმიტომ რომ განსაკუთრებით საგანგაშოა ახალგაზრდების მიგრაცია, იმ ადამიანების, რომლებმაც უნდა შექმნან სამუშაო ძალა ამ ქვეყანაში და რეალურად უნდა შექმნან შემდგომში ეკონომიკური დოვლათი და წინსვლა. ეს არის ამ ადამიანების მნიშვნელოვანი ნაწილი თუ გავა ქვეყნიდან, მაშინ ქვეყანა ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდება. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენ ქვეყანაში, განსაკუთრებით რეგიონებში, განსაკუთრებით აი საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მე ხშირად ჩავდივარ ხოლმე და იმ სოფლებში, სადაც ჩავდივარ, ძირითადად მოხუცები მხვდებიან და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ იქ სადაც ყველაზე მეტი არის ეს უსაფრთხოების გამოწვევები, სადაც ყველაზე მეტად ჭირდება და აუცილებელია რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა იყოს დამაგრებული, რომ არ გაგრძელდეს ეს მცოცავი ოკუპაცია, რომ დამატებით არ წარმოიშვას რისკები, იქიდან სამწუხაროდ ახალგაზრდები ფაქტიურად არიან გამოსულები და ძირითადად უჩახვალთ თქვენ განსაკუთრებით შიდა ქართლის მიმართულებით ნახავთ, რომ ძირითადად არიან დარჩენილი მოხუცები. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩემი აზრით და მთავარი, ასე ვთქვათ, ყურადსაღები ხელისუფლებისთვის, რომ შექმნას ყველანაირი წინაპირობა, რომ ადამიანები დამაგდნენ იქ, სადაც ცხოვრობენ, გულისხმობ რეგიონებში, სოფლებში და მეორეს მხრივ, ვინც წამოსულია, მათ გაუშვდეთ მიზეზი და мотиваცია რომ დაბრუნდნენ თავიანთ საცხოვრებელში. კი ბატონო, კიდევ ერთი ასე ვთქვათ გამოწვევა, რომელიც უკვე მეორდება, ხო, წინა ანგარიშიც იყო ამაზე საუბარი ხაზგასმით და ახლაც გრძელდება. აქციების დროს დაკავებული პირების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტები. თქვენ აქ ანგარიში აღნიშნავთ, რომ მართალია 2024 წელთან შედარებით შემცირებულია ასეთი შემთხვევების რაოდენობა, მაგრამ ეს განპირობებულია თავად აქციების რაოდენობით. თუმცა, ასე ვთქვათ, დარღვევები სამართალდამცავების მხრიდან კანონდარღვევა შეიძლება ამას დავარქვათ თუ უფლებამოსილების გადამეტება და ასე შემდეგ არის ფაქტობრივად იდენტური. აი რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად მძიმე შემთხვევებს აღწერენ აქციების დროს დაკავებული და შემდეგ უკვე დროებით მოთავსების იზოლატორში თუ უფრო ხანგრძლივ საპატიმრო დაწესებულებაში გადაყვანილი პირები. ნუ ეს ის საკითხია, რაზეც შარშანდელ ანგარიშიც ძალიან ბევრი ეწერა და შარშანაც პარლამენტში ძალიან დიდი დრო დაუთმეს სწორედ ამ საკითხზე საუბარს. გახსოვთ, რომ 2024 წელსაც იყო დაკავებები და მაშინაც ადგილი ჰქონდა არასათანადო მოპყრობას. თქვენ წეგან აღნიშნეთ, რომ 500-ზე მეტი ადამიანი მოვინახულეთ ჩვენ. ამ 500-ზე მეტი ადამიანიდან 100-ზე მეტი პირადად მე მოვინახული. და არავისთვის არ მჭირდება საუქმო ჩანაწერი ან დამატებითი მონაყოლი იმისთვის, რომ ვიცოდე ამ ადამიანების შესახებ ამბავი. მე ჩემი თვალით ნახე, ესენი საავადმყოფოშიც, დაკავების იზოლატორშებშიც და რა ნახეთ შეგიძლიათ გითხრათ, აი ყველაზე მძიმე შემთხვევები თუ შეგიძლიათ რომ აღწეროთ, როცა თვალხილულია, ასე ვთქვათ, დარღვევები არის თვალსაჩინო.
და ყველაზე მძიმე შემთხვევები იყო, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, საავადმყოფოებში და განსაკუთრებით ინგოროყოს კლინიკაში, ძირითადად იქ მიყავდათ ხოლმე დაშავებულები და ნანახი მყავს ეს ადამიანები და ბუნებრივია, რომ ვინც ეს ადამიანები ასეთ დაზიანებები იყო ძალიან ასე ვთქვათ, მაღალი ხარისხის, ვინც ეს ადამიანები დააზიანა იმ დღიდან ვიმეორებ დღემდე, რომ არც ერთი ადამიანი არ არის პასუხისმგებაში მიცემული, არც ერთი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, ხო, იქ ახლა არც კრიმინალური პოლიცია იყო თუ GDD იყო თუ ვინც იყო, ვინც ამ სპეციალურ საპოლიციო ღონისძიებაში იყო ჩართული. ყოველ შემთხვევაში ერთის მხრიდან არიან დაკავებული აქციის მონაწილეები, გასაგებია შეიძლება ვიღაცამ რაღაცა დანაშაული ჩაიდინა, ახლა ამის შეფასებაში მე არ შევალ, ვინ მტყუანია, ვინ მართალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეორე მხრიდან ჯერ ასეთი დაკავებული და პასუხისმგებაში მიცემული პირი არ არსებობს. ბატონო, მოდის გიხდით რა, თქვენ არ ხართ სასამართლო სამედიცინო ექსპერტი, მაგრამ ხართ იურისტი, ხო? სახალხო დამცველთან ერთად და რა ვიცი, პირველ რიგში ადამიანი და მოქალაქე. როდესაც ნახეთ ეს შემთხვევები, აი როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ, ეს ადამიანები, აქციის მონაწილეები იყვნენ სასტიკად ნაცემი თუ შედარებით, ასე ვთქვათ, მსუბუქი დაზიანებები აღენიშნებოდათ, რომელიც შეიძლება მიეღოთ, როგორც ხელისუფლება ამბობს, ამიტომ ვიმეორებ დაკავების დროს მათი მხრიდან წინააღმდეგობის გაწევისას. აი როგორ შეაფასებდით ამ შემთხვევებს? ხო, იქ მე ძირითადად ვინც ვნახე, მათ მსუბუქი დაზიანებები არ ჰქონდათ. ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული დაზიანებები. თქვენ გახსოვთ, რამდენიმე ადამიანი რეანიმაციურ განყოფილებაშიც იმყოფებოდა, ახალგაზრდა ბიჭი, მაგალითად, რომელსაც თავში მოხდა, აღარ მახსოვს, შაშხანა თუ რაღაც, ხო? თურკინის რაღაც. კი ბატონო. რომელიც მადლობა ღმერთს რომ გადარჩა და ფატალურად არ დასრულდა ეს შემთხვევა. ყოველ შემთხვევაში იყო რა თქმა უნდა ძალიან მძიმე შემთხვევები. ისინი ვინც უბრალოდ არასათანადო მოპყრობაზე საუბრობდნენ და რაღაც ძალის გადამეტებაზე ისინი საავადმყოფოში არც მოხვედრილან, ისინი ძირითადად იზოლატორებში იყვნენ და იზოლატორში მიყვებოდნენ ამ ყველაფერს. იმ პერიოდში ძალიან აქტიურად მუშაობდა სპეციალური საგამოძიებო სამსახური, რომელიც იკვლევდა ამ საქმეებს, გამოძიებას აწარმოებდა. 100-მდე საქმეზე დაიწყო რამდენადაც ვიცი გამოძიება. იმიტომ რომ მე თუ ხედავდი მათ გამომძიებლებს, რომლებიც იქ იყვნენ და ამ ყველაფერს იწერდნენ. და არ ვიცი დღემდე ეხლა ეს სამსახური მართალია გაუქმდა, მაგრამ დღეს უკვე პროკურატურის. და რა მოხდა? რა ეტაპზეა? ნახეთ, ჩვენ ზეპირსიტყვიერად მოვისმინეთ ირაკლი კობახიძის ახსნა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მან თქვა, რომ კი, რამდენიმე შემთხვევა მართლაც იყო, სადაც სახეზე არის უფლებამოსილების გადამეტება ან გაცილებით უფრო მძიმე დანაშაულის ნიშნები იკვეთება სამართალდამცავების მხრიდან ან სამოქალაქო ფორმაში, რა ვიცი, ჩაცმული პირების მხრიდან, თუმცა მათი იდენტიფიცირება ვერ მოხერხდა. აი, ეს არგუმენტი თქვენთვის რამდენად მისაღებია? ის არის, იდენტიფიცირება, ვისაც უკეთია ნიღაბი, იმაზე შეიძლება ეგ იყოს არგუმენტი მაგალითად, ხო? თუმცა ახლა გამოძიება იმისთვის არსებობს, რომ ყველას იდენტიფიცირება მოახდინოს, მაგრამ იქ იყო შემთხვევები, ვისაც არ ეკეთა ნიღაბი. და მათი იდენტიფიცირება საერთოდ არაფერი არ ჭირდება გარდა რაღაც პოლიტიკური ნების, ხო? ამიტომ ვიღაც იდენტიფიცირება შეიძლება იყოს პრობლემა, მაგრამ ვიღაცების იდენტიფიცირება ნამდვილად არ არის პრობლემა. ესე არ არის, რომ ცალსახად ყველას იდენტიფიცირება პრობლემურია. თავარი არის ის, რომ ადამიანები, რომლებიც იმ მომენტში გადაემატეს თავისუფლებამოსილებას, ჩაიდინეს სავარაუდოდ რაღაც კონკრეტული დანაშაული, ხო? მათ მიმართ მართლმსაჯულება განხორციელდეს და არ იყოს მხოლოდ სამმხრივი. იმიტომ რომ ეს საზოგადოებაში იწვევს ძალიან დიდ უსამართლობის განცდას. არ შეიძლება ერთ მხარეს თუნდაც სამართლიანად გამოიყენო რაღაც სასჯელი და მეორე მხარეს საერთოდ ამ მხრივ არც ერთ ნაბიჯი არ იქნას გადადგმული. უბრალოდ ასეთი რაღაცეები ვერ უძლებს დროის გამოცდას, ჩვენ ეს უკვე დავინახეთ, ხო? გავა დრო და აუცილებლად მოვა სხვა ხელისუფლება იქნება თუ სხვა მმართველი პრემიერ-მინისტრი თუ არ ვიცი რა გარემოებში, მაგრამ ალბათ მაინც მოუწევთ ამ ადამიანებს პასუხისმგება, ვინც იმ პერიოდში იყვნენ ჩართული. თქვენ თავად ახსენეთ ეს ტერმინი პოლიტიკური ნება. ანუ რადგან ეს ამ საქმეებზე, ასე მეტ საქმეზე
დაიწყო გამოძიება. გამოიკითხნენ დაზარალებულები, ანუ შეგროვდა მტკიცებულებები, ისიც არ ვიცი ამ ადამიანებს აქვთ თუ არა ოფიციალურად დაზარალებული სტატუსი და სადღაც გაიჭედა გამოძიება და ბოლომდე არ მისულა. ყოველ შემთხვევაში დამნაშავეები არ დასჯილან და წესით პირველ რიგში თქვენ უნდა გქონდეთ ამის შესახებ ინფორმაცია. პოლიტიკური ნება არ არსებობს ამისა, რომ სათანადოდ დაისაჯონ ის ადამიანები, ძალოვანი სტრუქტურის რიგითი თუ თანამშრომლები თუ ბრძანების გამცემნი, ვინც უმოწყალოდ უსწორდებოდა აქციის მონაწილეებს, ჟურნალისტებს. ნუ ფაქტი არის ასეთი, რომ დღემდე არავინ არ არის დასჯილი, ხო? ფაქტი არის, რომ ეს პროცესი არის უკვე წელიწადზე მეტია გაჭედილი. და შესაბამისად ამ ყველაფერს მე ვხედავ რომ თუნდაც პოლიტიკურ დონეზე იგივე მართველი პარტიიდან ვიღაცა ამ საკითხს აყენებდეს ან ითხოვდეს ამის ასე ვთქვათ გამოძიებას და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ რომ მათ ინტერესშიც უნდა იყოს. ხო ზოგადად საზოგადოების ინტერესში არის ასეთი ტიპის დანაშაულები რომ იყოს გახსნილი და სათანადო განაჩენები გამოტანილი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მნიშვნელოვანია რომ არ გაჯდეს ეს უსამართლობის განცდა, რომ ვიღაცის მიმართ შეიძლება მართლმსაჯულება იყოს განხორციელებული და ვიღაცის მიმართ არა, ეს ძალიან სუბიექტურ განცდას და სუბიექტურ მიდგომას აჩენს და მე არ ვფიქრობ რომ და პირიქით დაუსჯელობის ასე ვთქვათ განცდა არ გაუჩნდეთ იმ მოძალადეებს, ვინც ეს საბოლოო ჯამში, აი მაგალითად ის ფაქტიც რო ავიღოთ, ვინც პოლიცია საერთოდ არ მონაწილეობდა, ხო, არიან ვიღაც ადამიანები, ვინც დაესხნენ ტელევიზიის ჟურნალისტ ადამიანებს ჯგუფს მთლიანად, ჟურნალისტს და ოპერატორს. ის ადამიანებიც არ არის იდენტიფიცირებული და მათ მიმართაც ჯერჯერობით არ არის რაღაცა შედეგი დამდგარი. ეს მნიშვნელოვანია, რომ ასეთ საქმეებზე საბოლოო ჯამში დადგეს შედეგები, პასუხისმგებლობა დაეკისროთ კონკრეტულ დამნაშავეებს და მაშინ ვერავის ვერ ექნებათ იცით ქალბატონო პრეტენზია ვერც ერთ მხარეს ვერ ექნება პრეტენზია იმაზე რომ ვიღაცა არის სუბიექტური, ვიღაცას აქვს რაღაცა პოლიტიკური ინტერესი და ასე შემდეგ. თუ ერთ მხარესაც იქნება შედეგი გამოძიების და მეორე მხარეც იქნება შედეგი. თუ ასე არ მოხდება, მაშინ კიდევ უფრო გამყარდება მოსაზრება იმის შესახებ, რომ ამ ყველაფრის ორგანიზება ხელისუფლების ნების გარეშე შეუძლებელი იყო? მე არ მჯერა რომ ასე არ მოხდება, საბოლოო ჯამში ეს ასე მოხდება. ეს შეიძლება რაღაც დრო გავიდეს, მაგრამ ადრე თუ გვიან ეს ასე როდესაც ეს ხელისუფლება შეიცვლება? არ შეიძლება ამ ხელისუფლების პირობებშიც ეს გამორიცხული არაფერი არ არის. რა იძულებს მაშინ თუ აქამდე არ მოხდა? წელიწად ნახევარია ხო ხელისუფლების პირობებში არ მოხდა თავიანთივე გუნდის წევრები რო პასუხისგებაში მისცეს, ახლა ხო ისეთი ხალხი დღეს ციხეში რომ ამას ერთი წლის წინ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა შესაბამისად გამორიცხული არაფერი ამის თქვა მინდა. მაგრამ ის რომ საბოლოოდ დაუსჯელად დარჩეს უყველა ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა ამის მე ნაკლებად მჯერა გამომდინარე იმ პროცესებიდან როგორც მიმდინარეობს საქართველოში პროცესები შეიძლება დრო სჭირდება მაგრამ საბოლოო ჯამში არაფერი არ რჩება ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის გაუგებარი, გაუხსნელი ყველა მიცის ვინ რა როდის ჩაიდინა თავარი არის რომ ადამიანები ამ შემთხვევაში დამნაშავეებს გულისხმობ იქნებ პასუხისმგებლობაში მიცემული. რაიმეს ეფუძნება ეს თქვენი მოლოდინი, იქნებ რაიმე არ ვიცი კონკრეტულ ინფორმაციას, რაც ამის თქმის საფუძველს გაძლევთ. იმიტომ რომ ჯერ კიდევ შარშანდელ თქვენს ანგარიშში მოყვანილი რეკომენდაციები ამ თვალსაზრისით არ არის გაზიარებული და გათვალისწინებული შესაბამისი უწყებების მიერ. იგივე რეკომენდაციები გადმოვიდა ფაქტობრივად ამ ანგარიშში, რადგან ასეთი, ასე ვთქვათ, მოლოდინები გაქვთ, როგორც ჩანს, რაღაც, ასე ვთქვათ, ინფორმაციაც გაქვთ, რის საფუძველზე. ინფორმაცია ნამდვილად არანაირი არ მაქვს. მე რო შარშან თქვენს ეთერში მეთქვა, რომ მომოუწეს ამ დროს რომ მოვალ პრემიერ-მინისტრი და სამსახურის უფროსი ციხეში ჯებდნენ, ხო გაგეღიმებოდათ, მეთქოდით, რომ ალბათ გაგიჟდიო და სინამდვილეში იმის თქმა მინდა, რომ საბოლოო ჯამში არ მგონია, რომ როდესაც ასეთ საზოგადოებრივ მაღალი ინტერესს ეხება საქმე, როდესაც
ამდენ ახალგაზრდას ეხება საქმე, როდესაც კიდევ ერთ მხარეს არიან დასჯილები და მეორე მხარეს არავინ არ არის, ეს ვაკუუმი ასე დარჩეს, ხო? ამას პასუხი უნდა გაეცეს და ადრე თუ გვიან ამას აუცილებლად პასუხი გაეცეს. თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს პრობლემები, მსუბუქი ნათქვამია, ეს დანაშაულებრივი ქმედებები მოხდა არაერთ საერთაშორისო ანგარიშში და ერთ-ერთი ბოლო ასეთი იყო ეუთოს მოსკოვის მექანიზმი. აი ძალიან საინტერესოა, როცა თქვენ გქონდათ მათ წარმომადგენელთან შეხვედრა, ეს ინფორმაციები სწორედ თქვენი მოკვლევის საფუძველზე გააცანით? ჩემი შეხვედრის დროს მას მე გავაცანი ჩემი ანგარიში, რომელიც მქონდა 2024 წლის მოვლენებზე დაწერილი. და უბრალოდ ვაჩვენე რა იყო ამ ანგარიშში ასახული. ეს იყო და ეს რა ინფორმაციაც მას მე მივაწოდა. იცით, ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე ამ საერთაშორისო დასკვნებზე, ანგარიშებზე, ასეთ რაღაცეებზე და აი რახან ამ ანგარიში მოხდა, რამდენად მნიშვნელოვანია იმ ანგარიში მოხდა იმან შეიძლება თუ არა საქმე მივიდეს საერთაშორისო სასამართლომდე, საერთაშორისო ტრიბუნალამდე. ქალბატონებო, თავარი ჩვენ რისთვის გვინდა ეს დემოკრატია, რისთვის გვინდა ჩვენ რო კანონის უზენაესობა. იმიტომ კი არა რომ რაღაც ანგარიშებში ან შეგვაქონონ გაგვაკრიტიკონ. არა, იმიტომ რომ აქ სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ვიცხოვროთ უკეთესად. და ჩვენი შვილები გავზადოთ უკეთეს გარემოში. პირველ რიგში ეს ჩვენ ინტერესებშია, საზოგადოების ინტერესებშია პირველ რიგში, რომ აღსრულდეს კანონის უზენაესობა და ჩვენ ინტერესებში არის რომ დამნაშავე დაისაჯოს, უდანაშაულო გამართლდეს და ასე შემდეგ. და არა ის რომ რაღაც ანგარიში მოხდეს და ძალიან ეჭვი მეპარება რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციას ან არ ვიცი, ვინც არ უნდა იყოს ჩვენ მოქალაქეებზე მეტად გული შესტკიოდეთ იმაზე, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. ხო, ჩვენთვისაა პირველ რიგში ეს მნიშვნელოვანი. ამიტომ მეტი ძალისხმევა უნდა გამოვიჩინოთ ჩვენ პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს საქმეები არ დარჩეს გაუხსნელი და არ დარჩენ ადამიანები კი ბატონო. პასუხისმგებლობის გარდა ასეთი ოფიციალური, ასე ვთქვათ, ურთიერთობის, ანუ გულისხმობ ანგარიშის მომზადებას, გადაგზავნას პარლამენტში, შემდეგ ამ ანგარიშით წარდგენას, ამ თემებთან დაკავშირებით გაქვთ რაიმე სხვა შესაძლებელია დახურული ფორმატი, სადაც შეგიძლიათ ხელისუფლების წარმომადგენლებს ესაუბროთ არა მხოლოდ კონკრეტულ დარღვევებზე, არამედ იმ შედეგებზეც, რაც ამ დარღვევებზე არ რეაგირებას შეიძლება მოჰყვეს მათთვის. თქვენ ხო მათი სახალხო დამცველიც ხართ? მათიც რას ნიშნავს? მე ანუ მთელი ქვეყნის სახალხო დამცველი ხართ, ხო? მათაც თუ დაჭირდებათ დაცვა ხვალ და მათი უფლებები იქნება, ასე ვთქვათ, შელახული და ანგარიში არის მათ შორის მათ შესახებაც ჩანაწერები მათი პარტიის შემთხვევაში, მათი რამდენიმე ლიდერის შემთხვევაში, როცა მათი უფლებები დაირღვა და ესეც აისახა. იცით რა არის, ახლა ესეთი რაღაც კონსულტაციები მე არა მაქვს არავისთან, ჩემი შეგონება არავის არ ჭირდება, ხო, იმისი, რაც ისედაც ნათელი არის, რომ საქმე იქნას გამოძიებული. თუმცა არის საკითხები, რაზეც რა თქმა უნდა რაღაცა სათანამშრომლო ფორმატი არსებობს, რაზეც ვესაუბრები კიდევაც, ხვდები კიდევაც და მიმდინარე საქმეები, რაც განსაკუთრებით პარლამენტს, იმიტომ რომ პარლამენტთან უფრო ჭიდრო ურთიერთობა მაქვს მე ამ შემთხვევაში, ვინაიდან საპარლამენტო ომბუდსმენი ვარ. კი ბატონო. მიმდინარე საქმეებში შედის თუ არა პატიმრების მდგომარეობა და განსაკუთრებით იმ პატიმრებისა, ვის მიმართაც მაღალი საჯარო ინტერესი არსებობს. თავის დროზე, როდესაც ეს პროცესები ვითარდებოდა, რა თქმა უნდა, მე მაშინ მქონდა კომუნიკაციაც, მათ იცოდნენ ჩემი აზრით ამ ყველაფრის შესახებ. იმ პერიოდში, როდესაც ეს საპოლიციო ღონისძიებები მიმდინარეობდა, მაშინაც მქონდა მაშინდელ თანამდებობის პირებთან და იცოდნენ ჩემი აზრი ამ ყველაფრის შესახებ. ასე რომ არც ერთ ეტაპზე მე არ ყოფილვარ, თქვათ, იმ საჯარო განცხადებების გარდა მოწყვეტილი ამ კომუნიკაციას მე ყოველ ჯერზე ვცდილობდი რომ ჩემი ხმა მიმეწვდნა მათთვის და ჩემი პოზიცია დამიფიქსირებინა. რაც შეეხება თვითონ ანგარიშს, ანგარიში იმდენად არის მნიშვნელოვანი, რამდენადაც აქ უკვე მტკიცებულებებზე დაყრდნობით არის ეს ყველაფერი, მაშინ თუ უბრალოდ ჩვენ უყურებდით ამას და ესე ვაფასებდით, ეს უკვე არის გამოკვლეული მტკიცებულებებზე დაყრდნობით და
როდესაც მივალ პარლამენტში, სწორედ ამ ყველაფერზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებ პარლამენტის ტრიბუნიდანაც და ალბათ იმათაც ექნებათ რაღაც არგუმენტები და რაღაცას იტყვიან ყველაფერს. პატიმრებთან დაკავშირებით აი რაზე გაამახვილებთ ყურადღებას? ბევრი რამე იყო აქ მაგალითად ჩემთვის შემაშფოთებელი. ერთი ის რომ ერთი წლის განმავლობაში პატიმრების რაოდენობა 26%-ით არის გაზრდილი, რომ ციხეები დატვირთულობა 90%-ს აჭარბებს, რომ არ არის ელემენტარული, ასე ვთქვათ, სიცოცხლისთვის შეიძლება ასე ითქვას, სრულფასოვანი პირობები შექმნილი პატიმრებისთვის, ანუ გულისხმობ იმას, რომ ჰიგიენური ნორმების არის პენტენციული დაწესებულებები, სადაც მაგალითად კვირაში მხოლოდ ორჯერ აქვს ბანაობის შესაძლებლობა, 24 საათის განმავლობაში მხოლოდ 1 საათით სასეირნოდ გასვლის შესაძლებლობა, 24 პატიმარი გარდაიცვალა ერთი წლის განმავლობაში, ხო? თუ არ ვცდები, სუიციდის შემთხვევებიც არა? კი ბატონო, მაშინ თქვენ უკეთესად იტყვით, იმიტომ რომ ვრცელი ანგარიში ხარ რთულია დეტალურად გაეცნო ყველაფერს. იცით რა არის პენტენციურ სისტემაზე როცა საუბრობთ, არ შეიძლება ყველაფრის ერთ ჯამში და ერთ ქვაბში, ასე ვთქვათ, ჩაყარა, იმიტომ რომ არის დაწესებულებები, სადაც არის ის პრობლემები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. მათ შორის არის შხაპის მიღების, ასე ვთქვათ, პრობლემებიც, მათ შორის ჰიგიენური პრობლემებიც და არის დაწესებულებები, სადაც ეს უფრო ნაკლებად არის და სადაც საერთოდ არ არის. გააჩნია რომელ დაწესებულებაზე არის საუბარი, ხო? ის რომ გაიზარდა პატიმრების რაოდენობა, ნუ ეს ცხადია, დღე არ გავა, შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გამოვიდეს ბრიფინგი არ ჩაატაროს, რომ 100 კაცი დაიჭირეს, 200 კაცი დაიჭირეს, ხო? ნარკოტიკულ დანაშაულს და ეს ბუნებრივია, ზრდის. გარდა თქვენ თავად არაერთხელ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ოპოზიციონერი პოლიტიკოსია დაკავებული პოლიტიკურ აქციებზე მონაწილე პირები და ყოფილი ხელისუფლების ძირითადად ადმინისტრაციულ წესით იყვნენ დაკავებული 500 კაცი, ვინც იყო სისხლის სამართლის წესით 50-მდე ადამიანი არის ამ წუთში დაკავებული, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, არის რა თქმა უნდა ეს პრობლემები და ეს პრობლემები საჭიროებს სისტემურ მიდგომას და კომპლექსურ გადაჭრას. ჩემი აზრი არის, რომ საქართველოს სჭირდება დამატებით რამდენიმე ახალი პენტენციური დაწესებულება, თანამედროვე სტანდარტის, რომელიც სადაც შესაძლებელი იქნება იმ პირობების უზრუნველყოფა, რაც უნდა იყოს. მაგალითად, ლაითურის ნომერ პირველი დაწესებულება, რომელიც ახალი დაწესებულება სულ ახლახან გაიხსნა, 1 წელი, 2 წელია თუ არ ვცდები. იქ ასეთი პრობლემები არ არის. იმიტომ რომ ის იმ სტანდარტით არის აშენებული, რომ შხაპიც არის და შხაპები საკნებში არის საერთოდ და მოკლედ იქ თვითონ ინფრასტრუქტურა იძლევა ამ ყველაფრის საშუალებას, ხო? სასეირნო სივრცეების ნორმალური არის და ბევრი სხვა რამ. მაგრამ არის მაგალითად ძველი დაწესებულება, გლდანის დაწესებულება, რუსთავის მე-17 და ასე შემდეგ, სადაც ესეთი პირობები არ არის და ამ ანგარიში მოყვანილი ყველა ის პრობლემები სწორედ ძირითადად ამ დაწესებულებებს უკავშირდება. კი ბატონო, სამარტო საკანში განთავსება, მაქსიმალური ვადით დეესკალაციის ოთახებში განთავსება, ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც დიდი ხანია უკვე არსებობს, რომ განსაზღვრული საათების მიღმა 72 საათი არის მაქსიმალური ვადა, ხდება ამ ადამიანების იქ დატოვება და ესეც არის, იცით რა არის სისტემური პრობლემა. ეს ცალკე აღებული პრობლემა არ არის. აი ვინ ხდება დეესკალაციის ოთახში ძირითადად. დეესკალაციის ოთახში ხდება ის მსჯავრდებული, რომელიც არის მაღალი ემოციური ფონის ქვეშ. აქ რაღაცა ფსიქიკური აშლილობა ან რაღაც ასეთი ტიპის დარღვევა. და ასეთი ძალიან ბევრია სამწუხაროდ. და იმის გამო, რომ ამ ფსიქიკური და მენტალური პრობლემების მქონე ადამიანები პენტენციურ დაწესებულებაში არიან და იხდიან სასჯელს და მათთვის არ არის ცალკე რაღაც დაწესებულება, სადაც ოპერატიულად მოხდებოდა მათი გადამისამართება და იქ უკვე მკურნალობის დაწყება, ერთ-ერთი არის ესეთი ხონი, სადაც საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი არის, ხო, იქ რო მოხდეს ჭავდებული. ამიტომ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ამ საკითხის მოგვარების საშუალებად ციხის ადმინისტრაციას აქვს, რომ ისინი გადაყავთ დეესკალაციის. თუმცა ეს კიდევ უფრო ამძიმებს მათ მდგომარეობას. ეს კიდევ უფრო ამძიმებს მათ მდგომარეობას. მე ვინც ვნახე დეესკალაციის ოთახებში მსჯავრდებულები, მაგალითად, ხო? მე ექიმი არა ვარ, მაგრამ მე აშკარად ეს ადამიანები იყვნენ
დეზორიენტირებულები და აშკარად მათ რაღაცა მენტალური პრობლემა ჰქონდათ სავარაუდოდ, იმიტომ რომ და ციხის ადმინისტრაცია მიდასტურებდა რომ უბრალოდ სხვა გამოსავალს ვერ ნახულობდნენ. და შემდეგ ხდება მათი დაბრუნება სხვა პატიმრებთან საკანში. მე როდესაც ხო ნაწილის დაბრუნება ხდება, როდესაც გადაუვლით ეს პრობლემები, ნაწილის უკვე ხონის ფსიქიატრულ დაწესებულებაში გადამისამართება, მაგრამ იქ ექსპერტიზის დასკვნებს სჭირდება დრო, საკმაოდ ხანგრძლივი და ეს პროცესი იმდენად არის დროში გაჭიანურებული, რომ ეს ადამიანები იმყოფებიან ასეთ ძალიან რთულ მდგომარეობაში. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ აყავთ საკანში, იმიტომ რომ იქ ახლა თანამესაკნეებთან ეს იწვევს ძალიან დიდ პრობლემებს. არიან ამ სამარტო დესკალაციის ოთახში, სადაც მათი ეს მენტალური მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება. ამიტომ ამბობ, რომ ეს არის სისტემური პრობლემები, იცით, ეს არ არის ერთი დაწესებულების ან ერთი რომელიღაც ვერ გადაწყვეტს, ვერც ერთის დაწესებულის დირექტორი მარტო აღებული ამას ვერ გადაწყვეტს, ხო? თუ მას ეყოლება კრიტიკული რაოდენობა ფსიქიკური პრობლემების მსჯავრდებულების, ის იგივე პრობლემების წინაშე დადგება. მას სხვა გამოსავალი არ ექნება. თუ არ იქნება სპეციალური მექანიზმები, რომელიც მოკლე დროში მოახდენს ამ ადამიანების იზოლირებას. ასეთივე პრობლემებს აწყდებიან პატიმარი პოლიტიკოსებიც, იმიტომ რომ თქვენ დრო და დრო მიდიხართ მათთან, შედიხართ ციხეში, გაქვთ მათთან მათი მონახულების და მათთან მოკლედ ამ და სხვა თემებზე საუბრის შესაძლებლობა. აი თქვენი მეგობარი ხო, თქვენი ყოფილი თანაპარტიელი ალეკო ელისაშვილი, როგორც ვიცით, საკმაოდ მკაცრი რეჟიმის ციხეში იმყოფება. ერთ-ერთი რაც ვიცით და რაზეც ის და თქვენც წუხართ, მას არ ეძლევა არასრულ კომუნიკაციის შესაძლებლობა, რომ აკრძალულია ეს გასაგებია, მაგრამ არასრულწლოვან შვილებთან კომუნიკაციის შესაძლებლობაც, როგორც ვიცით, არ აქვს. აი რა ბოლოს როდის ნახეთ, როდის აპირებთ მის მონახულებას კიდევ ერთხელ და რა პირობებში იმყოფება, აი რაში გამოიხატება ის მკაცრი რეჟიმის პირობები, რომელშიც სასჯელს იხდის ალეკო ელისაშვილი. ჯერ ისევ ბრალდებული. კი. ერთი რაც შემიძლია ვთქვა ალეკოზე, რომ მე მასთან რამდენჯერმე ვიყავი მისული, პერიოდულად მივდივარ ნახულობ ხოლმე და ადმინისტრაციის მხრიდან რაღაც არასადამო მოპყრობასთან რაღაც პრობლემებს ის არ უჩივის. თვითონ ის დაწესებულება არის საკმაოდ მკაცრი რეჟიმის, მაგრამ მის მიმართ რაღაცა ტიპის დამატებითი არასასურველ მოპყრობას ადგილი ნამდვილად არ აქვს. მეორე საკითხი არის, რაც თქვენ ახსენეთ, რომ ზოგადად არა მარტო პოლიტიკოსები, შვილები ყავთ ჩვეულებრივ ბრალდებულებსაც, ხო? და იმ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია თავიანთი არასრულწლოვანი შვილების ნახვა. უბრალოდ პოლიტიკოსების ამბავი ჩანს საზოგადოებისთვის, თორე იქ უამრავი ხალხია, ვისი ამბავიც არ ჩანს. და ამის შესახებ მივწერე მე წერილი პარლამენტის თავმჯდომარეს, იყო ამაზე გავრცელდა ეს ინფორმაცია, სადაც ვთხოვე, რომ კანონში შევიდეს ცვლილება, რითაც პროკურატურას ექნება საშუალება ამ გარესამყაროსთან მათი იზოლირების პერიოდში, როდესაც ხდება ეგრეთ წოდებული მათი გადაკეტვა და არ აქვს გარესამყაროსთან კომუნიკაციის საშუალება, მათ არასრულწლოვან შვილებთან ამის საშუალება ჰქონდეთ. იმიტომ რომ ახლა არასრულწლოვანი შვილი არ არის იმ საფრთხის მატარებელი ეს კომუნიკაცია, ხო? თუ მაინც თulis პროკურატურა ჩათulis რომ ასეთ კომუნიკაცია შეიძლება იყოს საფრთხის მატარებელი, ამის შესახებ შეუძლიათ და რა გიპასუხოთ საქართველოს ჯერჯერობით ამის შესახებ პარლამენტიდან არანაირი პასუხი არ მოსულა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვთვლი რომ ეს ცვლილება არის მნიშვნელოვანი და სამართლიანი. იმიტომ რომ თვითონ პროკურატურის პოზიციაც არის ის, მე რამდენადაც მისაუბრია, რომ მათ რო ქონდეთ ასეთ, მაგრამ არ აქვთ ასეთი შესაძლებლობა, როდესაც ხდება აკრძალვა ეხება ყველას და ვერ გამოყოფენ იქ ვერც არასრულწლოვანს, ვერც სრულწლოვანს და ასე შემდეგ. ეს არის რაც აწუხებთ ბრალდებულებს და ძირითადად ბრალდებულებს ეხებათ ეს. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ასეთი ჩანაწერის გაკეთება მნიშვნელოვანია კანონში. ხო, ჩვენ ვნახეთ, რომ ახალი ბრალი წარუდგინა პროკურატურამ ალეკო ელისაშვილს 4 მაისს საქალაქო სასამართლოს სავენტილაციო მილზე ავიდა სადაფანჯრის გაღება, რაც ვერ შეძლო, ჩავიდა კიბეზე და სარკმლიდან არქივის ოთახში შეაგდო ნავთობპროდუქტების შემცველი აალებული ნივთიერება, შედეგად გაჩნდა ხანძარი. ალეკოს კომენტარიც მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით, რომ არანაირი მტკიცებულებები არ არის
ერთადერთი არის ოდოროლოგიური, ასე ვთქვათ, ექსპერტიზა ჩატარდა ძაღლების საშუალებით და მან იხუმრა კიდეც რომ ის კაცი, რომელიც ჩანს ვიდეო კადრებში შარმანაშვილს უფრო გავსო და რეალურად ძაღლი ჯეკა მაპატიმრებსო. არ ვიცი, ამ მტკიცებულებების საფუძველზე რა სიტყვით გამომდინარე იქიდან რომ მე როგორც ვიცი პირველ საქმეზე მტკიცებულებების გაცნობის შესაძლებლობა თქვენ არ გქონდათ. სამწუხაროა ძალიან სამწუხაროა ჩემთვის და რა ვიცი შეიძლება ვთქვა რომ პიროვნული ტრაგედიაც არის ეს ყველაფერი რაც ალეკოს გარშემო ტრიალებს და როგორც კი მომეცემა შესაძლებლობა რომ გავეცნო მტკიცებულებებს აუცილებლად გეტყვით ჩემას უბრალოდ მის ადვოკატებს გაუთქმელობაზე აქვთ მოწერილი ხელი შესაბამისად არ მოგცემია საშუალება მე არ მომცემია საშუალება რომ არც იმ საქმეზე და არც ამ საქმეზე ანალოგიური აქაც გავცნობოდი რა საქმეებსაც ვეცნობ იმაზე ჩემ აზრს საჯაროდ ვაფიქსირებ და შესაბამისად მიმართავ ხოლმე სასამართლოს აი პაატა მანჯგალაძე ახსენეთ და მის საქმეზე გამოვიყენე შესაძლებლობა როცა მომეცემა ამ მტკიცებულების გაცნობის შესაძლებლობა შესაბამისად მე უკვე მექნება ჩამოყალიბებული პოზიციაც. როგორც ვიცი, ახლო მომავალში აპირებთ ალეკოს მონახულებას, როდის შეხვალთ ციხეში მასთან და რა არის მთავარი, ასე ვთქვათ, თქვენი იქ მისვლის მიზეზი, ხომ არა ეს ახალი ბრალდება მის წინააღმდეგ? მე ალეკოსთან პერიოდულად სულ შევდივარ, ნახულობ, კითხულობ, ბევრს ვესაუბრები ხოლმე. იქითა კვირაში ვაპირებ კიდევ შესვლას და მონახულებას, უბრალოდ გამხნევებას, რა ვიცი, ახლა მასზე მეტი ამ ეტაპზე მე არ შემიძლია. როდესაც მექნება შესაძლებლობა რომ გავეცნო საქმის მასალებს, ამასაც აუცილებლად გავეცნობი. ავიც ყოველ შემთხვევაში თავი რო დავანებოთ თვითონ ამ ნაწილს რაც მის საქმეს ეხება, რაც მის ბრალს ეხება და ამ სასამართლო პერიპეტიებს ეხება, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი არის მასთან ეს კომუნიკაცია, ის ჩემი მეგობარია და შესაბამისად მე ვცდილობ რომ ყველანაირად მას გვერდში დაუდგე. რამდენი ხანის მოუწევს მას საპატიმროში ყოფნა, მაინც ის რომ მას ჩემი იმედი უნდა კონდეს. პაატა მანჯგალაძეს საქმე ახსენეთ, ამ შემთხვევაში მე მგონი განსხვავებული ვითარებაა თქვენ როგორ თუ სწორად გავიგე, თქვენ სთავაზობთ სასამართლოს ერთგვარ მოწმეთ წარდგენას? არა, ეს ეტაპი უკვე გასულია, თავის დროზე კი ვთავაზობდი ბოლოს თქვი რომ თუ საჭიროდ ჩათვლიდა სასამართლო მივიდოდი და ჩვენებას მივცემდი იმ გარემოების შესახებ რაც 4 ოქტომბერს ჩემთვის იქნა ცნობილი როცა მე მას დაურეკე და უთხარი რომ ის ხდებოდა იყო მიუღებელი და მან მითხრა რომ საერთოდ იმ ადგილას არ იყო და რომ მისთვისაც იყო მიუღებელი და ასე შემდეგ ეს საზოგადოებრივ ცნობილი ეს კომუნიკაცია. თუმცა თქვენი ამ განცხადებით იმედგაცრუებული დარჩა შალვა პაპუაშვილი. მან თქვა რომ არ შეიძლება ასე რაღაცა საფთიაქო სასწორით თუ საზომით მივუდგეთ, როდესაც აშკარად დანაშაულის ნიშნები არის სახეზე. კი ბატონო, თუ დანაშაულის ნიშნებია, ნუ მიუდგებით, ნუ რანაირი საფთიაქო სასწორით, მივუდგეთ სამართლიანობის პრინციპით, კანონით. უბრალოდ პაატას შემთხვევა იმით არის გამორჩეული, რომ ის მუხლი, რომელსაც მას ედავებიან ძალადობის ორგანიზებას, ამ მუხლის შესაბამისი დამადასტურებელი მტკიცებულებები ვერ ვნახეთ საკმარისი საქმეში და ამაზე საუბარი სასამართლოს მეგობრის მოსაზრებაში. ეს არის და ეს ისე როგორც სხვა ბევრ საქმეზე, სადაც ვაგზავნით ხოლმე ჩვენს მოსაზრებებს, ხო? მე იმედი მაქვს, რომ პაატას შემთხვევაში სასამართლო ყურადღებით გაეცნობა იმ მოსაზრებასაც და იმ მტკიცებულებებსაც და იმის მიხედვით გამოიტანს განაჩენს, იმიტომ რომ ჩვენ სრული საქმის მასალები მოგვიტანეს. თუ სრულად არ გვაქვს საქმე შესწავლილი და სრულად არ მაქვს საქმის მასალები, მე ბუნებრივია ასეთი ტიპის განცხადებებისგან თავს ვიკავებ და ასეთი ტიპის კომუნიკაციისგანაც სასამართლოს მიმართ. მაგრამ თუ სრულად უყურებთ საქმეში არსებულ მასალებს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უფლება, ჩვენი აზრი ვიქონიოთ
პოტენციური სასჯელის შესახებ, ვიქონიოთ ჩვენი აზრი იმ ბრალის შესაბამისობის შესახებ, რასაც პროკურატურა ედავება კონკრეტულ ბრალდებულს და ვთხოვოთ სასამართლოს მიუთითოთ, რომ აი აქ ამ პრობლემას ვხედავთ, ამ პრობლემას და თქვენც მიაქციეთ ყურადღება, ხო, იმიტომ ქვია მეგობრის მოსაზრება, რომ ჩვენ არავის არ ვაკრიტიკებთ, ან არავის არ ვიცავთ. იცავს ადვოკატი. ჩვენ არ ვართ მხარე. ჩვენ ამ შემთხვევაში გარემოებებზე ვსაუბრობთ მხოლოდ. კი ბატონო, ანუ განსხვავებული ვითარება ალეკო ელისაშვილის შემთხვევაში, აი მაგალითად ალეკოს თუ დაეხმარებოდით რაიმე ინფორმაციით, რომელიც მის, არ ვიცი, უდანაშაულობას დაამტკიცებდა. განსხვავებული შემთხვევა ის არის, რომ საქმის მასალები არ მაქვს ნანახი. არ ვიცი, რა დევს ალეკოს საქმეში. თუმცა მუხლი, რომელსაც მას ბრალი აქვს წარდგენის საკმაოდ მძიმე, ანუ ფაქტორი ტერორიზმში ადანაშაულებენ. როდესაც მექნება საქმის მასალების გაცნობის საშუალება, შევძლებ მეტის საუბარს. მე არ მინდა უბრალოდ საზოგადოების ეს დაბეჭდილება დარჩეს, რომ რახან ალეკო ჩემი მეგობარია, ამიტომ მე აპრიორად მე ზუსტად ისევე მიდგომა მის საქმის მიმართ, როგორც სხვების საქმის მიმართ. ერთი საკითხია ადამიანთან პიროვნული შენი რაღაც ემოციური ურთიერთობა და მეორე საკითხია საქმე, რომელზეც სწავლობ, ხო? ალეკოს საქმეზეც სწორედ იმას ვიტყვი, რის თქმას საშუალებასაც მომცემს მისი საქმე. და ასე შემდეგ, როგორც ყველა სხვა ბრალდებულის დამსჯავდებული შემთხვევაში, რომელიც ჩვენ მოვიდა. უახლოს მომავალში კიდევ ვის მონახულებას აპირებთ დაკავებული პოლიტიკოსებიდან და დაგემშვიდობებით? უახლოეს მომავალში ვაპირებ რამდენიმე ქალი აქტივისტის მონახულებას, რაც შეეხება პოლიტიკოსების მონახულებას ჯერჯერობით არავის ასაუბრებს. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და ვრცელი ინტერვიუსთვის. ლევან იოსელიანი, საქართველოს სახალხო დამცველი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადებით ის სერიოზულად განიხილავს შეერთებული შტატების ნატოდან გაყვანას მას შემდეგ, რაც ალიანსი ირანის წინააღმდეგ მის ომში არ ჩაერთო. ომი ახლო აღმოსავლეთში და გავლენები საქართველოზე, ამაზე ვსაუბრობთ შემდეგ სტუმართან ერთად. ლაშა ძებისაშვილი, ანალიტიკოსი უნდა ჩაგვერთოს. მოგესალმებით ბატონ ლაშა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მარკო რუბიოს ზარი ირაკლი კობახიძესთან აქტუალურია ეს თემა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში. არსებობს რამდენიმე ვერსიაც თუ რაზე ისაუბრებს. ოფიციალური ინფორმაციით ეს იყო შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხები, მაგრამ აი მათ შორის მას შემდეგ რაც დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი დაეშვა საქართველოს ტერიტორიაზე, ძალიან ბევრს განუმტკიცდა აზრი იმის შესახებ, რომ სწორედ ირანთან დაკავშირებულ საკითხებს ეხებოდა ეს სატელეფონო საუბარი. არ უნდა დაგვავიწყდეს ასევე ძალიან მალე ამ სატელეფონო საუბრიდან ირანის ელჩის მუქარის შემცველი განცხადებაც. ჩვენი რეაქციებით ამ ბარის სამწნასთან დაკავშირებით, აქ ცალსახაა, რომ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ სპეკულაციების სფეროში ვიმოძრაოთ. შინაარს არავინ არ მოგცემს და შესაბამისად უნდა დავკმაყოფილდეთ იმით, რაც ვიცით. ეს არის ის, რომ საქართველო იმყოფება ისეთ რეგიონში, რომელიც გეოგრაფიულად ძალიან ახლოს არის ირანთან და შესაბამისად იქ რაც ხდება, ეხლა ჩვენთვის უსაფრთხოების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. და ის მიმდებარე ტერიტორია სამხრეთ კავკასია ირანისთვის, ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ამ რეგიონალური საომარი მოქმედებების თეატრისთვის მეტად მნიშვნელოვან გეოგრაფიულ არეალს წარმოადგენს. ახლა აქ აი ამ კონტექსტში რა დეტალებზე მიდის საუბარი, მოხდება თუ არა საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენება თუ გადაზიდვებისთვის თუ კონკრეტული სამხედრო მიზნებისთვის, ეს ჩვენ არ ვიცით. ეს არც გვეცოდინება ჩვენ ახლო მომავალში სანამ არ დავინახავთ კონკრეტულ მოქმედებებს, მაგრამ ფაქტია, რომ ირანმა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე დააფიქსირა თავისი სიტუაცია და ეს ჩანს მაგალითად აზერბაიჯანთან მიმართებაში, რომ ნებისმიერი მოქმედება სამხრეთ კავკასიის ქვეყნების ირანის წინააღმდეგ იქნება ადეკვატურად მიღებული თეირანის მხრიდან. შესაბამისად, აზერბაიჯანიც, რომელიც ყველაზე ძლიერი არის სამხრეთ კავკასიაში, იცდილობს ძალიან მშვიდობიანი და ნეიტრალური პოზიცია დაიკავოს ამ მოვლენებთან დაკავშირებით. კი ბატონო ლაშა, რაც შეეხება ირანის ელჩის განცხადებას, სადაც რამდენიმე ესეთი
ყურად სახები ფრაზა იყო იქ რა თქმა უნდა განცხადებაში არსად არ არის პირდაპირ ნახსენები საქართველოს, მაგრამ მინიშნებებით შეგვიძლია ამოვიკითხოთ, რომ მუქარა სწორედ ჩვენს ქვეყანას ეხებოდა, რომ ის ვინც საკუთარ სივრცეს და ტერიტორიას გარე ავანტიურას უთმობს, ამის ფას ადრე თუ გვიან გადაიხდის და რომ არც ერთი ქვეყანა არ არის პატარა ქვეყანა, არ არის დაცული რეგიონული კრიზისისგან. თქვენ როგორ გაიგეთ ეს განცხადება, რა გზავნილებს შეიცავდა? ჩვენ ცოტა რეალისტურად უნდა შევხედოთ სიტუაციას. ირანი იმყოფება საომარ მოქმედებებში. ირანმა სამხედრო დარტყმები განახორციელა გაცილებით უფრო დიდ და გაცილებით უფრო დიდი პოტენციალის მქონე ქვეყნებზე, ვიდრე საქართველო. და შესაბამისად, მიცი თვალსაჩინარიდან აქ არანაირი პრინციპული განსხვავება არ არის. ეხლა რეალურად ვითარების შეფასებისთვის, რომელიც შეიძლება გახდეს მისი პოტენციური მტერი სპარსეთის ყურეში თუ კავკასიის რეგიონში, ირანი ეხლა ამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ საკუთარი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში ამას ახორციელებს მმართველი პოლიტიკური რეჟიმი ირანში, ის ავრცელებს გასაგებ ენაზე გაფრთხილებას ყველასთვის, მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის სამხრეთ კავკასიის რეგიონი, ევროკავშირის რეგიონი იქნება, ახლო აღმოსავლეთი იქნება, სპარსეთის ყურე თუ ასე შემდეგ. უნებრივია, რომ ამ განცხადებაში ვერ იქნებოდა დასახელებული საქართველო, მაგრამ ასევე გასაგებია, რომ ეს განცხადება იქნებოდა საკმაოდ მკაცრი, მათ შორის სავსებით გასაგები მუქარი შემცველი ტექსტით. ხო, სხვათა შორის, ანუ სხვა ელჩს რომ არ ვიცი, ამის ნახევარი ეთქვა, ქართულ ოცნებას მყისიერი რეაგირება ექნებოდა, სულ მცირე დღემდე ელოდება ყველა საგარეო საქმეთა სამინისტროს პასუხს, ანუ შეუძლია საგარეო საქმეთა სამინისტროს არგუმენტად მოიყვანოს ის, რომ საქართველოს არსად არ არის ნახსენები და ძალიან ზოგადი განცხადებაა. კიდევ ერთხელ, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ირანი იმყოფება საომარი მოქმედების რეჟიმში. ანუ ირანის მდგომარეობა, ეს არ არის იმ ქვეყნის მდგომარეობა, რომელიც მშვიდობიანი რაღაც თანაცხოვრების რეჟიმში იმყოფება ეხლა. შესაბამისად, ირანს არ აქვს ეხლა იმის დრო ის, ასე ვთქვათ, პოლიტკორექტულობაში გადავარდეს და ქარაგმებით დახვეწილი ტექსტი გაავრცელოს. ერთ რამეში დაგეთანხმებით, ბუნებრივია, ქართულ ოცნებას შეუძლია უბრალოდ კონსულტაციები გაიაროს, ასე ვთქვათ, ირანის წარმომადგენელთან, იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად რა სადამსჯელო ღონისძიებები გულისხმება აი ამ უკან. მაგრამ კიდევ ერთხელ არ დაგვაუწყდეს ახლა ეს ჩვენ არ ვიმყოფებით ჩვეულებრივ მშვიდობიან რეჟიმში, ჩვენ ძალიან საკმაოდ დაძაბულ საერთაშორისო გარემოში ვიმყოფებით, ჩვენ ვცდილობთ შევინახოთ ისეთი პოზიცია, რომ მოდი პირდაპირ ვაღიაროთ, რომ არ გავეხსნათ ამ რეგიონალურ არასტაბილურობაში, რომელსაც გაცილებით დიდი გავრცელების პოტენციალი გააჩნია მომდევნო თვეების განმავლობაში და შესაბამისად, ანუ რაც მოვისმინეთ ჩვენ ირანის საელჩოსგან და ელჩისგან, ამ ეტაპზე რეალურად სავსებით ბუნებრივი და მოსალოდნელი იყო იმ ფონზე, რაც იმ კონტექსტში, რაც ჩვენ გავიგეთ, როცა ბუბიო ელოპარაკა კობახიძეს თუ გასაგებია რა საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ ჩემთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ არაფერი ექსტრაორდინარული არ მოხდა. შეიძლება საქართველოს საგარეო საქმეთა, ანუ ოცნების საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს ახლა პირობითად გაეცხადებინან, განცხადებით დაედასტურებინა, რომ საქართველოს ინარჩუნებს ნეიტრალურ მდგომარეობას და შესაბამისად მსგავსი განცხადებები უადგილოა, მაგრამ კიდევ ერთხელ კონტექსტი არის განსხვავებული, კონტექსტი არის ის, რომ ახლოს ძალიან ახლოს ჩვენთან პირდაპირ მიდის ჩვეულებრივ რეგიონალური ომი, რომელშიც რამოდენიმე ქვეყანა არის ჩართული და შესაბამისად გასაგებია ის ტონიც, რაც ამ განცხადებაში იქნება. კი ბატონო, და ბატონო ლაშა, ბოლოს მინდა გკითხოთ, თუ ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისის დროით დილის 5 საათზე ტრამპი გააკეთებს საგანგებო განცხადებას. რამდენიმე წინაპირობა გვაქვს, ხო? მისი ერთ-ერთი ბოლო განცხადება, სადაც მან თქვა, რომ დაახლოებით 2 კვირაში ან შესაძლებელია ცოტა მეტში, რამდენიმე დღით მეტ ვადაში ომი ირანში უკვე დასრულდეს. ამას წინ უძღოდა სპარსეთის ყურის ქვეყნებში სპეცნაზის გაგზავნა ამერიკის შეერთებული შტატებიდან.
რა მოლოდინები გაქვთ თქვენ, აი რა შეიძლება იყოს ტრამპის განცხადების შინაარსი, რომ ის იწყებს სახმელეთო ოპერაციას და მიდის ბოლომდე, თუ შესაძლებელია ტრამპმა თქვას, რომ ის გამარჯვებული ბრუნდება ამ ომიდან, იმიტომ რომ ირანის ბირთვული პოტენციალი გაანადგურა? აი რა მოლოდინი გაქვთ? ამ სიტუაციიდან არანაირი გამოსავალი არ არსებობს ტრამპისთვის, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ყველა შემთხვევაში რეალურად გამოვა ის ამ ომიდან, გამოაცხადებს ცალსახად სამხრივად უпростоრედ დაამთავრა ომი და გაიყვანა ჯარი თუ დარჩება და სახმელეთო ოპერაციას გააგრძელებს, ყველა შემთხვევაში მისთვის პოლიტიკურად ეს ძალიან დიდი ზიანის და ძალიან დიდი, მოდი ეს პირდაპირ ვთქვათ, პოლიტიკური კატასტროფის ტოლფასია. ნებისმიერი სამხედრო ოპერაცია ირანის წინააღმდეგ ავტომატურად გულისხმობს რეჟიმის ცვლილებას, თუ რეჟიმის ცვლილება არ არის გათვალისწინებული, მაგრამ თქვენ მაინც ახორციელებთ ქვეყნის სამხედრო და ეკონომიკური ინფრასტრუქტურის სრულ განადგურებას, წარმოიდგინეთ ახლა ამ პირობებში რომელი პოლიტიკური რეჟიმი დათანხმდება ომის დასრულებას. ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი არის. ომის დაწყებას შეიძლება ჭირდებოდეს ერთი მხარე, მაგრამ ომის დასრულებას, როგორც მინიმუმ, საჭიროა რომ ორივე მხარე მოაწეროს ხელი. ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ვერ არ ვიცით ტრამპის თავში რა ტრიალებს, რა გეგმები არის კონკრეტულად დადებული მაგიდაზე. შეინიშნება, ანუ ყველა ნიშანი არსებობს, რომ მოხდება შეზღუდული რაღაც სამხედრო სახმელეთო ოპერაცია ამ კუნძულ ხარგის გასაკონტროლებლად, შეიძლება სხვა ტერიტორიებზე მოხდეს გარკვეული შეზღუდული სახმელეთო ოპერაციები, ანუ ბევრი ინდიკატორია, რომელიც მეანიშნებს, რომ მოძრაობაშია მთელი ეს პროცესი სახმელეთო ოპერაციის გასახორციელებლად. კიდევ ერთხელ, ეს სახმელეთო ოპერაციები შეიძლება განხორციელდეს, საერთო ჯამში თუ დაიწყო ამ სახმელეთო ოპერაციების შეზღუდული სახით თუნდაც განხორციელება, უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ძალიან დიდი რისკის შემცველი ამერიკისთვის, იმიტომ რომ სახმელეთო ოპერაცია ნიშნავს გაცილებით დიდ მსხვერპლს, გაცილებით დიდ მატერიალურ ზარალს და ეს ნიშნავს გაცილებით მეტ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას განსაკუთრებით ამერიკელი ამორჩევლის და ამერიკელი მოქალაქის წინააღმდეგ. შეიძლება კიდევ ერთხელ ტრამპი გამოვიდეს ხვალ ჩვენ დროით 5 საათზე და თქვას, რომ მან დაიწყო სახმელეთო ოპერაცია, არ ვიცი, შეიძლება უფრო აქეთკენ ვიხები მე რომ ამას გამოაცხადებს. შეიძლება პირობითად ჰიპოთეტურად ვთქვათ, რომ ის განაცხადებს, რომ ის აპირებს ოპერაცია დაასრულოს და პირობითად ერთ კვირაში ის დაასრულებს ამ ოპერაციას და გავა რეგიონიდან და უსაფრთხოებას გადააბარებს რეგიონის ქვეყნებს, როგორც არის პირობითად საუდის არაბეთი, ისრაელი, გაერთიანებული არაბეთის ემირატი და ასე შემდეგ, არც ერთ შემთხვევაში კიდევ ერთხელ არ არსებობს ამ ომის მოკლევადიანი დასასრულის პერსპექტივა. ომი შესაძლებელია დასრულებულიყო შედარებით მოკლე ვადებში, თუ აი ამ ომს ექნებოდა ფართომასშტაბიანი სახმელეთო ოპერაციის კომპონენტი, რომელშიც იქნებოდა ჩართული საკუთრივ ირანის მოსახლეობის დიდი ნაწილი, ან გარკვეული ტერიტორიები, რომელზეც დაყრდნობითად შესაძლებელია გეფიქროს მომხდარიყო რეჟიმის ცვლილება, მაგრამ თუ ეს ესე არ არის და საჭიროა გარედან სახმელეთო ძალების კონცენტრირება და შემდგომ უკვე ირანში შესვლა, ეგ ნიშნავს, რომ მაშინ ჩვენ ვიმყოფებით უკვე მართლა სრულმასშტაბიანი ინტერვენციის პირობებში ირანის ტერიტორიაზე და ეს ნიშნავს პირდაპირ პროპორციულად ძალიან დიდი რაოდენობით სამხედრო დანაკარგების დასს. თუ ამ სცენარით წავა ამერიკის შეერთებული შტატები, იმის გათვალისწინებით, რომ ირანის სტრატეგიული მოკავშირეები არიან რუსეთი და ჩინეთი, მაშინ ჩვენ დაახლოებით შეიძლება ცუდი ანალოგია გამომდის, მაგრამ იგივე სცენარი გველოდება, რაც აი უკრაინა რუსეთთან მიმართებაში, ან უკრაინის უკან დგას დასავლეთი თავისი დახმარებით, ამერიკის შეერთებული შტატები ახლა ნაკლებად ეხმარება, მაგრამ მაინც ხოლო ამ შემთხვევაში ანუ ირანთან ჩართულ ომის პირობებში ირანის ზურგს უკან უკვე დგას რუსეთი და ჩინეთი. ამიტომ აი ეს არის რაღაც გარკვეული ჩვენ ხედავთ რაღაც სარკისებული სიტუაცია და ამ სარკისებული სიტუაციიდან მოკლედ თუ არ იქნა ეს დაპირისპირება გლობალურად და სტრატეგიულად აღქმული ამერიკის მხრიდან და ტრამპის ადმინისტრაციამ გააგრძელა ერთგვარი როგორ გითხრათ, ფლირტაობა კრემლის რეჟიმთან, ის არ მგონია, რომ ამ ომიდან რამენაირად კარგი მდგომარეობით ან რაღაც დადებითი შედეგებით გამოვიდეს. ასე რომ
დაველოდოთ ყველაფერი ჯერ წინ არის, მაგრამ ეს ისტორია დამეწუნდათ ასე მოკლე პერიოდში ნამდვილად არ არ დასრულდება. მადლობა. ანალიტიკოსი ლაშა ძებისაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეროვნული მობილიზაციის ორთვიანი კამპანია 4 პუნქტად გაწერილი გეგმა და კულმინაციური, ასე ვთქვათ, მომენტი 26 მაისს. ამ ყველაფერზე უკვე ოპოზიციონერ პოლიტიკოსებთან ერთად ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. მაშასე გადაცემა 360 გრადუსი დაბრუნდა ეთერში, მოკლედ ეროვნული მობილიზაციის ორთვიანი კამპანია, რომელიც ოპოზიციურ ალიანსს აქვს დაანონსებული 4 პუნქტად ჩამოყალიბებული გეგმა, შეიძლება ასე ითქვას, ანუ პირდაპირ კომუნიკაციის გაზრდა მოქალაქეებთან, რეჟიმის პროპაგანდის განეიტრალება, პროტესტის, ასე ვთქვათ, ქცევა რეალურ ქმედებად და შიშის დამარცხება მოქალაქეებში, მათ შორის და ეს შემდეგ ეს ყველაფერი უნდა იქცეს ერთგვარ საპროტესტო კულმინაციად 26 მაისს. გიორგი ბუტიკაშვილი კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი, არ ვიცი, მე რომ თქვენი ოპონენტი ვიყო ამ გეგმის მოსმენის შემდეგ, აუცილებლად კითხავდით, აი ჩამოთვლილთაგან რა არის განსხვავებული, რაზეც ოპოზიციას აქამდე არ უსაუბრია, აქამდე არ მოგვისმენია განცხადებები, ან აქამდე არ გაუკეთებია. ხო, აქამდე რაც არ მომხდარა, ეს არის ოპოზიციის გაერთიანება ერთხმად, ერთ მუშტად, ერთ ძალად. აქამდე ეს არ მომხდარა არც ერთ ავტორიტარულ სახელმწიფოში. ჩვენ ბევრი ვნახეთ ჩვენს რეგიონში მსგავსი სისტემები, თუმცა ვერც ერთმა ქვეყანამ ვერ მოახერხა ის, რომ ოპოზიციამ შეძლო გაერთიანება, იმიტომ რომ ავტოკრატიის მთავარი ამოცანა ყოველთვის არის იყოს ოპოზიცია ფრაგმენტირებული და საზოგადოებას არ ყავდეს ძალა, რომელსაც გაყვება. და ჩვენ პირველი რაც მოახერხეთ და მნიშვნელოვანი ფუნდამენტი ამ ყველაფრის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, არის ის, რომ ოპოზიციამ მოახერხა გაერთიანება 9 პარტიამ, ერთი სტრატეგიით, ერთი ამოცანით და ერთი მიზნით. მოიტანოს ცვლილება ამ ქვეყანაში, ცვლილება, რომელიც გარდაუვალი არის, იმიტომ რომ არ არსებობს ჩვენი სახელმწიფოებრიობად გადავრჩეთ, ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი დემოკრატია, თუ არ შეიძლება ქართული ოცნების რეჟიმი. იმიტომ რომ ჩვენი ყველა საგარეო პოლიტიკური გეოპოლიტიკური ვითარება, რაშიც დღეს ვიმყოფებით, ემუქრება საქართველოს იმისთვის, რომ როგორც დემოკრატია, როგორც სახელმწიფო აღარ არსებობდეს და იყოს რუსეთის დანამატი, გავლენის ზონა. ანუ ასე ვთქვათ, სიახლე და თავარი, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ფსონი თქვენი, რაზეც დებთ, რომ ეს გზა იქნება და ეს წამოწყება, მოდი ასე ვთქვათ, იქნება წარმატებული, არის თქვენი ოპოზიციური ალიანსი. ანუ ცალკე ამას თქვენ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში აკეთებდით, მაგრამ ახლა ამ ყველაფერს გააკეთებთ ერთად და ამას ექნება სულ სხვა შედეგი, რომელიც გამოჩნდება 26-ში. ხადია, თქვენი მაგალითით ვერ ვიმსჯელოთ, ხო? ანუ თქვენთვის ვინ უფრო მისაღები, რა უფრო მისაღები არის ფრაგმენტირებული საზოგადოება, ფრაგმენტირებული ოპოზიცია თუ ერთმუშტად გაერთიანებული ერთი სტრატეგიით გაერთიანებული ძალა, რომელიც ქმნის ალტერნატივას თუნდაც ქართული ოცნების თქვენს აღქმაში, თქვენ შიშებში, რასაც უყურებთ, ანუ როგორ უფრო გონიათ, რომ ქართული ოცნება დამარცხდება თუ ოპოზიცია არის ფრაგმენტირებული, თუ ოპოზიცია არის ერთიანი სამოქალაქო ჯგუფებთან ერთად, სალომე ზურაბიშვილთან ერთად, რომელიც ამ ქვეყნის პრეზიდენტს წარმოადგენს, ანუ როგორ გონიათ, ანუ რა უფრო მოგცემთ იმედს, რომ ცვლილება შესაძლებელია ის, რომ დაშლილი არის ოპოზიცია, სამოქალაქო ჯგუფები დაშლილი არის თუ ერთიანობა. საკუთარი თავიდან გამოვიდეთ ყოველთვის და ვიფიქროთ, რა არის ჩვენთვის ის მთავარი ტრიგერი, მთავარი ამოცანა, რაც მე დამარწმუნებს, რომ ქართული ოცნება კიფეხზე დგას, დასუსტებული არის, პრობლემები აქვს, საკუთარ ხალხს იჭერს,
გამოწვევა უდგა სერიოზული, მაგრამ რა არის ის საშუალება, რითაც მე მას დავამარცხებ საბოლოოდ? ეს არის ერთიანობა. ანუ სალომე ზურაბიშვილიც აქტიურად იქნება თქვენთან ერთად ჩართული ამ პროცესში. აი რა როლი ექნება, იმიტომ რომ ძირითადად აქამდე როცა გვიკითხავს, ყველა და თავადაც ამბობდა, რომ მისი როლი ძირითადად არის საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობაზე, ასე ვთქვათ, აქცენტირებული. ანუ შიდა პროცესებში თუ ექნება მას განსაზღვრული ის გადაწყვეტილების მიღები არ არის ცხადია ალიანსთან მიმართებაში, თუმცა ქართული სალომე ზურაბიშვილი მხარს უჭერს ალიანს, ანუ ყველანაირი დემოკრატიული პროცესი, რაც არსებობს ქვეყანაში შენარჩუნებული, ეს არის სამოქალაქო ჯგუფებში და ოპოზიციურ პარტიებში შენარჩუნებული, ანუ ვინც დემოკრატიულად მართავს პროცესს, მათ შორის ქუჩაში პროტესტით და გადაწყვეტილებებით, რომელთაც ალიანსი იღებს, სალომე წარმოადგენს აი ამ ფორმატის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს საგარეო ველზე, რომელიც ასევე ლეგიტიმაციას აძლევს როგორც ამ ალიანსს, ისე ამ ბრძოლას. ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის სალომეს ფაქტორით საგარეო ველზე. მაგრამ გარდა ამისა, ანუ ჩვენ ეს ერთობა მაგისთვის გვჭირდება, რომ საზოგადოებამ დაინახოს ალტერნატივა და ჩვენ ამ პროგრამაში, ამ ჩვენს სტრატეგიაში ასეც წერია აქცია, სანქცია, ალტერნატივა. მანამდე იყო საუბარი აქცია, სანქცია და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორებია, იმიტომ რომ ის რომ ჩვენ დასავლეთი დღეს მხარს გვიჭერს, ის რომ საზოგადოება ქართული ოცნებამ ჯერ საბოლოოდ არ გამოაცხადა ამ ქვეყანაში ავტოკრატია, რაც ესე ძალიან უნდა, პირდაპირ რომ ვერ აცხადებს რომ რუსეთთან მიერთება უნდა. ანუ ეს არის იმის დამსახურება, რომ საზოგადოება არ ნებდება, პოლიტიკური პარტიები არ ნებდებიან და დასავლეთი ამ ყველაფერს. უჯობესი არ არის უფრო პირდაპირ უთხრათ ამომრჩევლ ქვეყნის შიგნით და საერთაშორისო პარტნიორებს ქვეყნის გარეთ, რომ ჩვენი სახით თქვენ უყურებთ მომავალ ხელისუფლებას. რამდენიმე ასეთ საჯარო განცხადება მოვისმინეთ, მაგრამ რასაც მოუყვა შემდეგ უკვე კრიტიკა ხელისუფლების. რა თქმა უნდა, მოყვება, იმიტომ რომ მათ აქვს შიში, იმიტომ რომ მათი ამოცანა იყო ოპოზიცია ყოფილიყო ფრაგმენტირებული. ყოველთვის ესია. ავტოკრატიის ამოცანა არის დაშალოს მარტივ მომრავლეობად საზოგადოება, მათ კონსოლიდაცია ვერ შეძლონ ერთი იდეის გარშემო. და ეს ეხება ოპოზიციასაც. ოპოზიციური ერთიანობა მაგას ნიშნავს, რომ ეს ოპოზიციური ერთიანობა წარმოადგენს ერთობა, წარმოადგენს ალტერნატივას ქართული ოცნების, რომელიც ამ ქვეყნის ხელისუფლება გახდება, როცა დრო მოვა და ამის დრო აუცილებლად დადგება, იმიტომ რომ ქართული ოცნება და ივანიშვილი დღეს შეიძლება ვიღაცას მაინც ეგონოს, რომ ძლიერი არის, თუნდაც იმ ბიზნესებს, ვინც მათ დღემდე ხარს უჭერს, გონია რომ ძლიერი არის, მაგრამ ეს ასე არ არის. ეს დადგება ივანიშვილს თავად მოუწევს ქვეყნიდან გასვლა და დატოვება ქვეყნის, იმიტომ რომ მას ყულფი ყოველდღიურად ვიწროვდება მის გარშემო, როგორც ქვეყნის შიგნით, სწორედ აი ამ ალტერნატივის, სწორედ ხალხის პროტესტი და ასევე საგარეო ველზე. ჩვენ ნახეთ, რომ მის წინააღმდეგ საერთაშორისო კრიმინალური გამოძიება შეიძლება დაიწყოს და ეს აღსრულდეს კიდეს. დღეს თუ არა, ხვალ აღსრულდება. ივანიშვილი ჩიხში არის, კობახიძე ჩიხში არის, მით უმეტეს გუშინდელი ირანის ელჩის განცხადებებით, დღევანდელი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით თავს სერიოზულ პრობლემებში ყოფენ, საიდანაც გამოსავალი მათ აღარ ექნებათ. კარგი, რამდენიმე შეკითხვა მაქვს. სხვათა შორის აი თქვენს გეგმებთან დაკავშირებით თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენი მთავარი გზავნილია მოსახლეობას უთხრათ, რომ თქვენ ხართ მომავალი ხელისუფლება და ნუ შეეშინდებათ იმის, რომ თუ ქართული ოცნება არ იქნება ვინ მოვა და თქვენ ამბობთ, რომ ეს შიშის დაძლევაში საზოგადოებას დაეხმარება ოპოზიციის ერთიანობა და ის, რომ ოპოზიცია აღარ არის ფრაგმენტირებული. როგორ არის ფრაგმენტირებული? რა ვიცი, აი გახარიას პარტია, დღევანდელი მათი განცხადება თქვენს საომავლო გეგმებთან დაკავშირებით 26 მაისის გამოყენება და 26 მაისის ოცნების მხარდამჭერება და მოწინააღმდეგება დაყოფა ჩვენთვის მიუღებელია. მნიშვნელოვანია, რომ რაღაც თარიღებზე არ იყოს ჩამოკიდებული ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტის საქმიანობა. გირჩი იაგოს განცხადება იყო აბსურდია, რაც ახლა ოპოზიცია აკეთებს, ლიდერად ჩერგოლიშვილი და გვარამია აირჩიეს, ახლა წავლენ რეგიონებშიო, თვითონაც დაისვენებენ და ჩვენც დაგვასვენებენ. ნახეთ, ელექტორალური მხარდაჭერა იზომება იმით, ვინ უჭერს ამ კონკრეტულ პარტიებს მხარს. ხო, მათაც შეუძლია დაანონსონ თავისი აქციები და ვნახოთ, ვინ დაუჭერს მხარს. პოლიტიკური ალტერნატივა როცა დგება, ოპოზიციური ალტერნატივა როცა დგება და 9 პარტია იღებს მონაწილეობას, სადაც არიან ისეთი პარტიები შეკრებილი, რომელსაც უმრავლესობა უჭერს მხარს და ხა გახარიას პარტიის შემთხვევაში სამწუხაროა, როგორც ის მოიქცა ამდენი ხნის მანძილზე, აირჩია ჯერ ბოიკოტის გზა, მერე შეყვა პარლამენტში, ახლა უკვე ასეთ განცხადებებს აკეთებს, შეიძლება მას კონდეს
რაღაც ქვეცნობიერში იმის დაჯერება, რომ ქართული ოცნების ხმები, ოდესმე მისი ხმები გახდება, თუმცა თვითმმართველობის არჩევნებზე მათ დავად დაინახეს, როდესაც ქართული ოცნების თამაშში მონაწილეობ რამოსდის ასეთ პარტიას, მათ მხარდაჭერა დაკარგეს და ლელოს შემთხვევაშიც იგივე არის, ხო? ანუ ლელოს არჩევანმაც გამოიწვია ის, რომ მათ მიმართ საზოგადოებრივი ნდობა დაიკარგა. ამიტომ საბოლოოდ მაინც ხალხი წყვეტს, ვის მიანიჭოს ძალაუფლება და ვის მისცეს ლეგიტიმაცია. თქვენ რისი მოლოდინი გაქვთ, რომ აი არჩევნებზე 2024 წლის არჩევნების შედეგს ახლა აქციებში გაიმეორებთ თუ ანუ მხარდაჭერა ჩვენ ნახეთ, ანუ ოქტომბერში არჩევნებში გამოჩნდა ვინ იყო თუნდაც ოპოზიციური ალიანსის მხარეს, მაშინ ფრაგმენტირებული და ვინ გაყვა. თუმცა ეს ხალხი არ გამოსულა აქციებზე არჩევნების შედეგების გაყალბების მიზეზით. არა, მხარდაჭერა, ნახეთ, ჩვენ მხარდაჭერა როგორ იზომება, ხო? ანუ ოპოზიციური ალიანსის ამას გეუბნებით, ანუ სულ ცოტა თქვენი გეგმა მინიმუმი რა არის? აი, თუნდაც 26 მაისის აქციაზე, რომ სულ ცოტა თქვენს არჩევნებზე დადებულ შედეგს გაიმეორებთ, თუმცა ხალხს ამჯერად ქუჩაში გამოიყვანთ? არა, ეს არ ეხება მხოლოდ მე ანუ ხაზი გავუსვი იაგო გირჩის და გახარიას პარტიის შედეგებს, ანუ მათ რა შედეგები დადეს. საზოგადოების 70% და თბილისში 80% წარმოადგენს, როდესაც ქართული ოცნების წინააღმდეგი არის, ანუ არ მოწონს ქართულისა და ქართული ოცნების ცვლილება უნდა. ამას არ პასუხობს არც გახარია, არც იაგო გირჩი. არც ერთი არ ამბობს, რომ მათ ცვლილება უნდათ. ან თუ ცვლილება უნდათ, როგორ წარმოუდგენიათ, ანუ ქართული კაც შეიყვანა გახარიამ პარლამენტში. ხო, ანუ არა, მათი ამოცანა არ არის, ანუ ეს მათ უნდათ, რომ რაღაცა არ ვიცი. ანუ საარჩევნო შედეგებზეც უსაუბრობთ რა და მხარდაჭერაზე. ქონდათ, მაგრამ დღეს რო გავზომოთ, ეს აღარ აქვს და ეს იზომება ყოველ თვიურად და ხედავთ ძალიან მოინდომეთ თქვენ, რომ ადგილობრივ არჩევნებში იგივე შედეგი არ გაემეორებინათ, ესეც უნდა ვთქვათ. ჩვენ რა მოვინდომეთ, ანუ ხალხის დაკვეთას ვასრულებდით ჩვენ. არა, ანუ ჩვენ ბოიკოტს მომხრები როგორ ვიყავთ, ანუ ხალხის დაკვეთა რაც იყო, იმას მიყვებით. ჩვენ არ ვართ ისე, რომ ჩვენ გამოვაცხადებთ და ხალხს ვარწმუნებთ იმაში, რომ თქვენც იყოთ ბოიკოტში. არა, ხალხის დაკვეთა იყო არ ენდობოდა იმ არჩევნებს, რომელიც ქართულმა ოცნებამ 2024 წელს ჩაატარა და გაუარესებულ საარჩევნო სისტემას. მაგრამ გამიძგერ თქვენ თუ ხალხის დაკვეთით მოქმედებთ, ისინი ვისი დაკვეთით მოქმედებთ. იმათაც ხომ ყავთ საკუთარი ამომრჩეველი ის ხალხია. უმრავლესობა არის 70% ქართული ოცნების წინააღმდეგი ამ ქვეყანაში და უნდა ცვლილება, მე არ ვიცი, ისინი ვის ელაპარაკებიან და ვფიქრობ, რომ ელაპარაკებიან ქართული ოცნების იმ 20-25% ამომრჩეველს, ვინც შემორჩა და ალბათ უნდათ რომ იმათგან მიიღონ მერე ხმები, რომ მათ გონიათ, რომ როდესაც ამ ქვეყანაში შემდგომი არჩევნები ჩატარდება, ქართული ოცნების ხმები აუცილებლად გადალაგდება მათ ხმებზე, რომელიც წარმოუდგენელია. ქართული ოცნების ამორჩეველი, თუ აქ სისტემა არ შეიცვალა, დემოკრატიული თავისუფალი სამართლიანი არჩევნები არ ჩატარდა, ამ ქვეყანაში არასდროს არ ჩატარდება ივანიშვილის ხელისუფლებაში თავისუფალი სამართლიანი არჩევნები. ჩვენი სტრატეგია ამაზე დგას, რომ ქართული ოცნება ისე უნდა დაასრულოს, ისე უნდა ჩამოშალო, რომ მოუწიოს ნებისმიერ სამქვეყანაში ჩაატაროს თავისუფალი სამართლიანი არჩევნები. ეს ხება ქართულ ოცნებას, ხო? ანუ ეს არის მთავარი ამოცანა და ამით განსხვავდებით. ისინი შეიძლება თანახმა რუსეთში სტარდება არჩევნები და რუსეთსაც ქვია დემოკრატია. მაგრამ იქ ხო არ იმარჯვებს პარტიები, ანუ არჩევანია. ჩვენი სტრატეგია და 9 პარტიის სტრატეგია არის მიიყვანო ქართული ოცნება ჩამოშლამდე, რომ მას მოუწიოს თავისუფალი სამართლიანი არჩევნების ჩანიშვნა. ეს არის და ეს. 26 მაისი. ანუ ჯერ მხოლოდ ალიანსის ორთვიანი გეგმა არის ცნობილი 26 მაისის ჩათვლით. ჯერ აი ამ თარიღზე შევჩერდეთ, თქვენ გაქვთ მოლოდინი, რომ ეს იქნება ძალიან მასშტაბური, მრავალრიცხოვანი აქცია, როგორც იმართებოდა ნოემბერ-დეკემბერში, როგორც შესაძლებელია აქამდე არ გამართულა და მაშინ ეს არის საერთო ეროვნული დღესასწაული და ვიცით, რომ ოფიციალური ღონისძიებები ეწყობა ხოლმე ცენტრალურ მოედანსა და გამზირებზე. აი ეს დღე როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც თანხვედრა მოხდება ხელისუფლების მიერ გამართულ ოფიციალურ ღონისძიებებსა და თქვენს მიერ დაანონსებულ აქციას შორის. ხო, ქართულ ოცნებას შეუძლია მოერგოს იმას, რასაც ნახავს საზოგადოებიდან, რა დაკვეთაც არის საზოგადოების. ქართულ საზოგადოებას უნდა ცვლილება ამ ქვეყანაში. და ამ ცვლილებისთვის უამრავი ადამიანი გამოდა, ამაზე ვმუშაობთ. ხო, ჩვენ ხო არ ვამბობთ, რომ არ ვასახელებთ ციფრს რამდენი, ან ჩვენ ვმუშაობთ, მაქსიმალურ ენერგიას და რესურსს ჩავდებთ იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ადამიანები იმაში, რომ ეს ქვეყანა ივანიშვილის ხელში რჩება მარტო რუსეთთან, ირანთან რჩება მარტო და არ ვიცით ამ ქვეყანას დამოუკიდებლობა გადარჩება თუ არა საერთოდ. ამიტომ ეს 26 მაისი არის სიმბოლური თარიღი
ჩვენთვის და ჩვენი სახელმწიფოებრიობის გადასარჩენად. ამიტომ საზოგადოებას ეს გზავნილი მეტად დამაჯერებელი რო იყოს, ცხადია 26 მაისი ამის არის საუკეთესო თარიღი. ქართული ოცნებას არ აქვს უფლება იზეიმოს 26 მაისი, იმიტომ რომ ისინი არიან მთავარი შემოქმედი იმის, რომ საქართველო კარგავს დღეს თავისუფლებას, დამოუკიდებლობას და ევროპულ მომავალს. ანუ რა ნამუსით, რა მორალით ხო, რომ ვეღარ ჩაატარებს ამ 26 მაისს ყოველ შემთხვევაში სადაც ქართული უნდა ოცნება ჩაატარონ და ის ტყუილი, რაშიც ისინი ცხოვრობენ და ცდილობენ საზოგადოებას ამ ტყუილში დაარწმუნონ, რომ ისინი ეროვნულები არიან, ისინი მშვიდობისთვის ვითომ იბრძვიან, რაღაც აკეთებენ, სუვერენულები არიან, სინამდვილეში ემსახურებიან რუსეთს და არ აქვთ მათ უფლება ჩაატარონ არაფერი ამ ქვეყანაში, არ უნდა მართონ ეს ქვეყანა და ხალხის დაკვეთაც არის ეს. არ არიან ისინი არ წარმოადგენენ ქვეყნის ხელისუფლებას, უნდა შეიცვალონ. და თუ 26-მდე მივალთ და ვნახავთ და ქართულ ოცნება გადაწყვეტს ახლა როგორც წინაზე ჩაატარეს ხო, სადღაც რაღაცები აკეთეს, გააკეთოს სადაც უნდათ, მაგრამ ქართული ხალხი იქნება რუსთაველზე. რუსთაველზე 26 მაისს. თავის თესეუდან პარლამენტამდე. პარლამენტამდე ეს ტერიტორია იქნება მოცული ოპოზიციის ალიანსის მიერ, ასე ვთქვათ, დაორგანიზებული. მოდი, ორგანიზატორები თქვენ ხართ ამ. ჩვენ ვართ ძირითადი ორგანიზატორები, ცხადია, ალიანსი, რომელსაც უჭერს ასევე სამოქალაქო ჯგუფები მხარს, რომელიც ასევე აქტიურად არიან ყოველდღიური შაბათის მარშების, ვინც მართავს, რომელსაც ასევე ჩვენ მხარს უჭერს. არის გარკვეული რისკები, რომ არ გაჩნდეს ფუჭი მოლოდინები, როგორც არაერთხელ, რომ აი ამ გაავსებთ რამდენიმე ცენტრალურ გამზირს და გამოიყვანთ იმდენ ხალხს, რომლის შემხედვარეც, არ ვიცი, ქართული ოცნება სულ ცოტა რაღაცაზე დაფიქრდება. ანუ მიზანი ხო ეს არის მასშტაბური აქციის. აი ძალიან საინტერესოა მერე რა მოხდება 26 მაისის შემდეგ. ეს აქცია გაიმართება და დაიშლება, როგორც არაერთხელ გვინახავს თუ გააქვს სხვა გეგმაც. ეს არის ქართულ ხალხზე დამოკიდებული იმის მიხედვით, როგორ ეცდება თვითონ გადაწყვიტოს საქართველოს ბედი. ეს ჩვენ, ანუ პოლიტიკოსები მხოლოდ სამოქალაქო ჯგუფები, რომლებიც ლიდერები არიან თუნდაც პროტესტში, მარტო ჩვენზე არ არის. ამ ქვეყანას ჩვენ ხო არ ვკარგავთ მარტო, ნებისმიერი თქვენთაგანი კარგავს. ნებისმიერი ადამიანი კარგავს არა მარტო ქვეყანას, მის იდენტობას, მის წარსულს, აწყოს და მომავალს. ხო, რუსეთს აბარებს ივანიშვილის ამოცანა ის არის, რუსეთს გადააბაროს საბოლოოდ გაგვანადგუროს, დაგშალოს, გააჩეროს პროტესტი, დაიჭიროს პოლიტიკური პარტიის ლიდერები, აკრძალოს პარტიები და დაასრულოს, გააფორმოს ავტოკრატია. თუ ამას გაიგებს ერი, ანუ მან უნდა გადაწყვიტოს 26 მაისს რას აკეთებს, თუ იქნება 100,000-ობით ქუჩაში. ეს ამას ჩვენ ვერ განსაზღვრავთ და წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის რა უნდა გააკეთოს ქართველმა ხალხმა 26-ში, მაგრამ მნიშვნელოვანია ქართველმა გაიაზროს, რას ნიშნავს ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვა, რომელიც დაგვიჯდა სისხლის ფასად, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა მიგვეღო. ხო, მაგრამ ამ ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ, რომ ესეთ როგორ ვთქვა პერმანენტულ თვითორგანიზებულმა პროტესტმა მართალია სისტემურობა შეინარჩუნა, მაგრამ ორგანიზების გარეშე შედეგზე ორიენტირებული ნაკლებად იყო, ხო? ალბათ ყველა თანხმობით. ბევრად სუსტია ქართული ოცნება დღეს, ვიდრე ეს იყო ნოემბერში. იმის მერე ქართულ ოცნებას მოუწია ბევრი რამის გადაფასება, მათ შორის თავისივე ხალხის ციხეში გაშვება, მათ შორის საგარეო წნეხი მათზე ძალიან დიდია, ვიდრე ეს ნოემბერში იყო და კიდევ უფრო მეტი სანქცია ედება და დაედება ქართულ ოცნებას, სწორედ იმის გამო, რომ ისინი აწამებენ ამ ქვეყანაში ხალხს და იმის გამო, რომ ეხმარებიან ირანს, ეხმარებიან რუსეთს იმისთვის რომ გადარჩნენ. ეს არ არის საკმარისი შედეგი იმისათვის, რომ საქართველოს მიზანი იქნას მიღწეული, მთავარი მიზანი, ანუ ახალი არჩევნების დანიშვნა და არჩევნების ხელისუფლების შეცვლა. ამიტომ გეკითხებით, ანუ თუ ისევ მივიღებთ თვითორგანიზებულ პროტესტს, თუ ისევ მივიღებთ ხალხის რაოდენობას, რომელმაც არ ვიცი, თავისით უნდა გადაწყვეტოს, ანუ აი წარმოვიდგინოთ, არ ვიცი, 50, 100,000 კაციანი აქცია, როგორ წარმოგიდგენიათ, პრაქტიკულად თვითონ უნდა იხულოს ადამიანებმა და თქვან, რომ არა აქვს რჩებით და არსად არ მივდივართ. საორგანიზაციო ნაწილი აქციის ორგანიზებისთვის არის გამოყოფილი და ის ჯგუფი დაგეგმოს და განახორციელებს, მაგრამ ერთი რამე ვიცით, წინასწარ დაწერილი სცენარით ხანდახან ფილმებსაც ვერ იღებენ, იმიტომ რომ კონტექსტური ცვლილებები რაღაცებს ცვლის. ან თქვენ არ იცით რა იქნება 26 მაისის შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ 26 მაისს ძალიან ბევრი ადამიანი უნდა მოვიდეს.
ეს არის. და ამისთვის ვიძრუნებთ, ამისთვის ვიმუშავებთ და ამისთვის იქნება მხარდაჭერა. და ასწორედ ამ ხალხის რაოდენობაზეა დამოკიდებული რა იქნება 27 მაისს. რა თქმა უნდა, ხალხზეა დამოკიდებული რა იქნება ამ ქვეყანაში მათ შორის. არა მარტო 26 მაისს. მადლობა, გიორგი ბუტიკაშვილი, კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოკლედ ასეთია ოპოზიციური ალიანსის გეგმები უახლოეს 2 თვესთან დაკავშირებით, დიდი სამზადისი მიმდინარეობს ახლა 26 მაისთან დაკავშირებით, მანამდე მოკლედ აპირებენ რომ გავიდნენ რეგიონებში, პირდაპირ კომუნიკაცია ჰქონდეთ საზოგადოებასთან, დაარწმუნონ რომ აუცილებელია რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში საკუთარი პროტესტის გამოსახატად, თუმცა უნდა ითქვას, რომ არსებობს ოპოზიციის ნაწილი, რომელიც ამ გეგმას და ამ სტრატეგიას, როგორც ხელისუფლებაზე გამარჯვების ფორმულას, ცოტა სკეპტიკურად უყურებს. ველოძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი მამუკა კაცილაძეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო მამუკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ, ერთი შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციურ ალიანსს ძალიან გრანდიოზული გეგმები აქვთ. თქვენ პოლიტიკაში ძალიან გამოცდილი ადამიანი ხართ და თქვენი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გამოცდილება მხოლოდ ამ პარტიაში ყოფნით არ შემოიფარგლება. მოდი, ხშირად ვყვართ ხოლმე რაღაცა პარალელების მოყვანა, რომ აი ეროვნულმა მოძრაობამ თუ შეძლო რაღაცა ეროვნული სტრატეგია ახლა რატომ არ გაამართლებს და იმიტომ რომ სწორედ ასე დაერქვა. ნუ ყოველ შემთხვევაში სიტყვა ეროვნული მობილიზაცია რატომ არ გაამართლებს ახლა. აი თქვენ როგორ უყურებთ არის თუ არა აი ამ გეგმაში გამარჯვების ფორმულა? მოგესალმები ემა, მივესალმები ტელემაყურებელს და ტრადიციისამებრ მივესალმები პოლიტპატიმრებს, ინდისის პატიმრებს, მიცქერენ თუ არ მიცქერენ, ამის მიუხედავად. რაც შეეხება თქვენს კითხვას, თქვენი კითხვა მე რამდენადაც გავიგე, ეხებოდა ოპოზიციური პარტიების ალიანსის გუშინ წინ თუ გუშინ გაცხადებულ ასე ვთქვათ, გეგმებს, ეგრეთ წოდებულ ეროვნულ მობილიზაციასთან დაკავშირებით. პირდაპირ მინდა გითხრათ. თუ თქვენ ახლა მე აქ ოპოზიციის იმ ალიანსის საკომენტიროდ დამიძახეთ, არ გამოგეღებით რესპონდენტად. შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რომ მივესალმები ყველა ძალისხმევას, რაც ოპოზიციის მხრიდან იქნება ორგანიზებული, ეს ეროვნული მობილიზაციის კუთხით იქნება, ინდივიდუალური მოქმედებებით იქნება თუ ასე შემდეგ. მათი არჩევანია რომ გაეკეთებინათ ის ერთობასაც ვერ ვარქმევ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ჩანს საარჩევნო კუთხით როგორ ფორმას და რა სახეს მიიღებს ეს წარმონაქმნი, არის გეგმები, არის გარკვეული თარიღები, ზოგი უკვე დასახელებული, ზოგი აწი დასახელებელი და ასე შემდეგ. ეს არის მათი მოლოდინი, როგორც ეს მათი საქმე, საარჩევნოთ რაღაცა ფორმას მიიღებს, ფიქრობთ, იმიტომ რომ გაცხადებულია, რომ საარჩევნოთ ყველა საკუთარი პარტიის იდენტობის ერთგული დარჩება. მე არ მithქვამს მიიღებს, არ მიიღებს მეთქი. მე ვთქვი, რომ არ არის გარკვეული რასახეს მიიღებს, ეს საარჩევნო იქნება თუ არ იქნება საარჩევნო. უბრალოდ მინდა ჩემი აზრი გითხრათ. თუ ამ წარმონაქმნმა საარჩევნო სახე არ მიიღო, მაშინ ვიტყვი, რომ გლობალური უაზრობა გაუკეთებიათ მეთქი. აი დიდი გლობალური უაზრობაა გაკეთებული მაშინ, იმიტომ რომ რასაც დღეს აკეთებს ოპოზიცია, ყოველ შემთხვევაში ლელო ასეა, გათვლა ყველა შემთხვევაში არის მომავალ არჩევნებზე დაწყებული შინაარსით, ანუ თემატიკით, გაგრძელებული ორგანიზაციული სტრუქტურით, დასრულებული კონკრეტული პიროვნებებით და ასე შემდეგ. ასე იყო 2024-ში, ასე იყო 2025-ში, მიუხედავად იმისა, რომ ეს არჩევნები საკმაოდ კოჭლი გამოდგა და მასში გარკვეული ბრალეულობა ჩვენიც არის და ასე იქნება ყველა არჩევნები. თუ მზადებას იწყებ არჩევნებისთვის და არჩევნების გზით გინდა მოამზადო წინაპირობა იმისთვის, რომ ხელისუფლება შეცვალო, მაშინ აუცილებლად უნდა ხედავდე იმ წარმონაქმნს, იმ სუბიექტს, იმ რაღაცა ორგანიზაციულ მოცემულობას, რომლითაც გადიხარ არჩევნებს. სხვა შემთხვევაში, ჩემთვის ეს არის დიდი უაზრობა. ეს ჩემი აზრია. თუმცა ახლა არ მიდის მათი მხრიდან. თქვენს გეგმებზე და სტრატეგიაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად და
იმასაც გეტყვით, რატომ გეკითხებით სწორედ და თქვენ და გთხოვთ არ ვიცი კომენტირებას თუ შეფასებას ოპოზიციური ალიანსის გეგმებთან დაკავშირებით. ოპოზიცია ახლა არ ემზადება არჩევნებისთვის. ისინი ემზადებიან ჯერ მასშტაბური პროტესტისთვის, რომელმაც უნდა მოიტანოს არჩევნები ან ხელისუფლების ცვლილება რაიმე სხვა ფორმით. ანუ ეს არის ну არ ვიცი ეს თქვენ დამეხმარეთ მე მათგან ვერ გავიგეთ თქვენ რა გაიგეთ ვერც თქვენ ვერ გაიგეთ მეც ვერ გავიგე იმიტომ ისინი ამბობენ ხალხის გადასაწყვეტია ანუ რა არის ხალხის გადასაწყვეტია ასე ვთქვათ რა მოხდება 26 მაისის შემდეგ ჩვენ ვიცით ხოლმე ორთვიანი ასე ვთქვათ მარტივ კითხვას ვსვავ ემა თქვენთან და თუ არ დაგავიწყდება და სურვილიც გექნება თქვენს რესპონდენტებს დაუშვით ლელო ხელისუფლების შეცვლის ერთადერთ გზად ხედავს არჩევნებს. წერტილი. ძალიან გთხოვთ, თუ სადმე გაიგებთ ალტერნატიულ გზას ხელისუფლების შეცვლისას, ჩვენი პირადი ურთიერთობიდან გამომდინარე, როგორმე შემატყობინეთ, ან ტელეეკრანის მეშვეობით რესპონდენტს კითხეთ, რა გზა არსებობს ესეთი. ამას გეუბნებით, როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი და პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირი და ხალხი რა სიტყვის და ხალხს რა უნდა პოლიტიკოსმა თუ არ უთხრა ხალხს თვითონ რას აპირებს და მხოლოდ ის უთხრა რომ თქვენ როგორ გინდათ მე ის უნდა გავაკეთო კი პირდაპირ გეუბნებით რომ მე ასეთი პოლიტიკოსი მაინდა-მაინც არ მჯერა პასუხისმგებლობის არ მჯერა მისი რას ქვია ხალხმა გითხრას რა უნდა გააკეთო შენ პოლიტიკოსი ხარ პოლიტიკურ პროცესში შეგყავს ხალხი და არ ეუბნები რა უნდა გააკეთო ხულფი მოჭერილი აქვს უკვე ივანიშვილს კობახიძეს მათი არგუმენტები მათ მოუწევთ აუცილებლად დახევა და დადგება ის დღე როდესაც არ ვიცი დადგებიან ხელისუფლების გადაბარების აუცილებლობის წინაშე ამ დაკავშირებით ყულფი მოჭერილი აქვს თუ ვინმეს გაეხარდება ამ ქვეყანაში ამ დაგვარი შედეგები ერთ-ერთი პირველი მეც ვიქნები ოღონდ იცით რა არის მე მაგ შედარებებისგან და ეპითეტებისგანაც ცოტა თავს შევიკავებდი რა 13-14 წელია მესმის საქართველოში უნიათო ხელისუფლება რა და უნიათო ხელისუფლება 14 წელი ვერ ჩერდება ხელისუფლებაში ამიტომ ეს ყულფის მოჭერებით და ამ ტიპის ეპითეტებით ხელისუფლება გაშვებულად ნუ მოეჩვენება ვიღაცებს ამას ჭირდება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა და მე სწორედ ამ კონკრეტულ ნაბიჯებთან დაკავშირებით მინდა გთხოვთ ეხლა რამოდენიმე აქცენტის გაკეთება რაზედაც ლელოს უწევს დღეს ძირითადი ასე ვთქვათ ყურადღების მიქცევა პირველი არა რიგითობით მოდი ესე ვიტყვი ერთი ეს არის ლელოს ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღება გადატანილი იმ დევნისადმი, რომელიც განვითარებულია დღეს ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციის მიმართ. გულისხმობ პოლიტიკური პარტიების დევნას, გულისხმობ აქ აკრძალვის საფრთხეს, პოლიტიკური ლიდერების დევნას, უკვე მეორე რაუნდს ამისას და კონკრეტული პიროვნებების დევნას, რომლებიც, რა ვიცი, ხან 2 დღით, ხან 1 კვირით, ხან 2 კვირით და ასე შემდეგ ტროტუარზე თუ გზაზე თუ ასე შემდეგ დევნის საგანი ხდებიან. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც ჩვენ გვაქვს გამახვილებული ყურადღება და ვმუშაობთ. მეორე გამოიხატება ეს გამახვილებული ყურადღება, იმიტომ რომ ასე ყურადღება გამახვილებული განაშენ ოპოზიციას საერთაშორისო საზოგადოებასთან ურთიერთობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ გვაქვს ხოლმე, არის სწორედ იმ დევნასთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს დღეს პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან, პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ხელისუფლების მხრიდან. რაში გამოიხატება იმაში, რაც ქართულ სასამართლოებში ხდება, ანუ ჩვენი ის მხრიდან აქტივობა და მეორეს მხრივ ყველა კონტაქტი საერთაშორისო საზოგადოებასთან ბუნებრივია გაჯერებულია ამ საკითხებით. მეორე ჩვენ პოლიტიკოსები ხშირად ვწყდებით ხოლმე იმ პრობლემატიკას, რაც რეალურად აწუხებს საზოგადოებას, რაც რეალურად აწუხებს ხალხს და გვინდა რომ იმან შეაწუხოს, რაც ჩვენ გვინდა, რამაც ჩვენ გვინდა რომ შეაწუხოს. ამ დროს დღეს არის ურთულესი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ურთულესი ჩვენ რეგიონებში გასვლის მეშვეობით იქნება თუ ისე ჩვენი კონტაქტების, ანუ ჩვენი წარმომადგენლების მეშვეობით, თქვენ იცით რომ ადგილობრივმა არჩევნებმა, რომელიც სამწუხაროდ იმ შედეგით არ დასრულდა, როგორც გეგმავდით, რიგი ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო, მაგრამ 56 საკრებულოში ლელოს ყავს თავის წარმომადგენლობა და ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცით რეგიონებშიც და თბილისშიც რა არის დღეს ხალხის
აი ზოგადი და საყოველთაო პრობლემა. ეს არის სოციალურ-ეკონომიკური ხასიათის, ეს არის ფასებთან დაკავშირებული საკითხები და ჩვენ რა მივიღეთ საახალწლოდ გასაიაფებელი კვერცხის მაგივრად თებერვლის ბოლოს მივიღეთ გაძვირებული ელექტროენერგია. ეს არის ხელისუფლების შემოქმედება. ხელისუფლება, რომელსაც უნდოდა რომ რამოდენიმე თეთრით კვერცხი გაიაფებინა საახალწლოდ ამით გული მოეგო ხალხის ორი თვის თავზე მან გააძვირა ელექტროენერგია, რომელიც ყველაფრის გაძვირებას გამოიწვევს. ხალხთან კომუნიკაციას, თქვენც აპირებთ. ჩვენც არ ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ ხალხთან მათ პრობლემებთან დაკავშირებით კომუნიკაციას. მათ პრობლემებთან არა, უკაცრავად, მე გეუბნებით, მე ხო არ მithქვამს ეს, მე რა მინდა მეთქი და ასე შემდეგ. მე ვთქვი ის, რა არის დღეს ნომერ პირველი პრობლემა, სახალხო ნომერ პირველი პრობლემა. მე მომწონდა ყოველთვის, როცა პოლიტიკური პარტიები ხელმძღვანელებდნენ ეგრეთ წოდებული კვლევებით. და აი რა არის ყველაზე უფრო პრობლემატური ხალხში, რეგიონში რა არის, დედაქალაქში რა არის, ურბანულ ცენტრებში რა არის და ასე შემდეგ. რაღაც ამ ბოლო დროს ეს სახელმძღვანელო გარკვეულმა ნაწილმა ოპოზიციის დაკარგა და უნდათ რომ პრობლემა ის იყოს, რაც მათ უნდათ რომ იყოს პრობლემა. სინამდვილეში პრობლემა არის სხვა. და თუ ნახავთ თქვენ ნებისმიერ კვლევას, ვის მიერ ჩატარებულიც არ უნდა იყოს, გარედან, შიგნიდან, ხელისუფლების ოპოზიციის თუ ასე შემდეგ, უალტერნატივოდ პირველი საკითხი ეს არის ფასების საკითხი, სოციალურ-ეკონომიკური პრობლემა და ამაზე მიბმული მე მილიონი სხვა საკითხი. მესამე სერიოზული თემა, რომელიც ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ეს არის საგარეო პოლიტიკური ველი, ეს არის ის ყველაფერი, უბრალოდ რუკას რო დახედოთ, ხო? შეგეშინდება ადამიანს, ხედავ პატარა ქვეყანას, აი ჭიკარტი რო ჩაარჭო, ელემენტარულად აღარ აჩანს ის ქვეყანა სოფლიო რუკაზე და უცებ სამხრეთში დიდი ომი, ჩრდილოეთში დიდი ომი და გარშემო კიდევ ომის საფრთხეები. და რეალურად ეხლა რაც არ უნდა კობახიძე იქნება ეს თუ სხვა იქნება ამ ხელისუფლების წარმომადგენლები თავი მოგვაჩვენოს საკმაოდ ისე დამშვიდებულად და რაღაც თამამად და ამაყად და ასე შემდეგ, ხო? ისიც ვიცი ჩვენ რომ უახლოესი დღეების წინ ივანიშვილის სანქციები ერთი წლით გახანგრძლივდა, ეს ერთი. ისიც ვიცი ჩვენ რომ რუბიოსა და კობახიძეს შორის საუბარი არ ყოფილა იმაზე, რა ქვია, როგორ ახართ კარგად ავარდა deep state და შემდეგ ეს პირდაპირ იყო დაკავშირებული რეგიონის და კერძოდ საქართველოს უსაფრთხოების საკითხთან და უშუალოდ ანაკლიის საკითხთან, რომელიც უნდა აშენდეს ამერიკელების თანამონაწილეობით. ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი პირობებში. ეს არის, ბატონო? ამ ხელისუფლების პირობებში? ემა ანაკლია უნდა აშენდეს და ამ ხელისუფლებას იმაში საიქიოში არ წაიღებს ანაკლიას არავინ. ეს რომ გაკეთებულიყო თავის დროზე 2020 წელს პირველი გემი შემოვიდოდა შავ-ზღვაში, პირველი გემი. და როდესაც ხელი ვინ შეუშალა ანაკლიის პორტის მშენებლობას? საპირველ აპრილო ხუმრობა ეს თქვენი თუ რა არის? აბა ყველა მიცის ვინ შეუშალა, სწორედ ამიტომ არის იმ დონის ჩარევა, სწორედ ამიტომ არის. ეხლა რუბიოს დონეზე რომ ანაკლია უნდა აეშენებინა და ანაკლიაში უნდა ყოფილიყო ჩინური და ჩინურს უკან მდგარი რუსული ანაკლიის პორტის არაშენებასაც ყავს თავისი ლობისტები რუსეთის სახით. აქედან გამომდინარე ეს ბრძოლა მიმდინარეობს და საგარეო ველში არ იგულისხმება მხოლოდ საარჩევნო საკითხები და პარტიას გააუქმენა არ გააუქმებენ თემები. ეს არის გეოპოლიტიკური საკითხი და ანაკლი არ არის ბიზნეს პროექტი. ანაკლი არის გეოპოლიტიკური პროექტი, ანაკლი არის უსაფრთხოების პროექტი და მხოლოდ შემდეგ არის ბიზნეს პროექტი, როგორც ასეთი. ასე იყო დანახული თავის დროზე ანაკლის მომენტი. ეს კიდევ ერთი მიმართულება და აუცილებლად უნდა თქვა, იმიტომ რომ ეს უშუალოდ როგორ გითხრათ, ჩემი საქმიანობის თემაა ლელოში. ეს არის ჩვენი ადგილობრივი ორგანიზაციები, ჩვენი წარმომადგენლობები საკრებულოებში და შესაბამისად ადგილობრივი პრობლემატიკა. ვერ წარმოვიდგენთ ემა, რამდენად ერთის მხრივ საერთოა პრობლემატიკა რეგიონებში თითქოს, აი დაიწყო კახეთიდან და გახვიდე აჭარაში, ან გახვიდე რავით სამეგრელოს წალენჯიხის მხარეს, ჩრდილოეთში, სამხრეთში, თითქოს საერთოა სოციალურ-ეკონომიკური ხასიათის, მაგრამ რამდენად კონტრასტულია ეს პრობლემები და თუ ხალხთან საუბარზეა
ასე ვთქვათ, ხალხის პრობლემატიკაზეა საუბარი, ხალხის პრობლემატიკა უნდა გაიცნო ადგილზე. სხვა შემთხვევაში, აქედან რაღაც იმით, რა ქვია, ტელეეკრანებიდან ყელმოღერებული ჰალსტუხით და ასე შემდეგ ელაპარაკო იქ სოფელში ადამიანებს, რომლებიც ჯერ დაცლილია ეს სოფლები, დაცლილია რეგიონები, არის აბსოლუტურად უსახსროდ დატოვებული და ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება და ეს არ არის მარტო პარტიული მშენებლობის კუთხით, ეს არის იმ პრობლემატიკის ადგილზე აღქმის კუთხით, რაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი არასაარჩევნო პერიოდშიც და თავისთავად საარჩევნო პერიოდშიც. დავაზუსტებ და წავიდეთ ბოლოსკენ. თუ არ ვცდები, დღემდე აქვს ოპოზიციურ ალიანსს მოლოდინი, რომ ადრე თუ გვიან ლელო მიხვდება, რომ მცდარ გზას ადგას და ალიანსს შეუერთდება, როგორც ვატყობ სულ ტყუილად, თუ არის კიდევ რაღაც შანსები, რამაც შესაძლებელია ისევ გადაკვეთოს თქვენი პოლიტიკური გზები. ნიჭიერი ჟურნალისტი ბრძანდებით, სულ ტყუილად. ლელომ განაცხადა, რომ არა იმის გამო, რომ ვიღაცაზე გაბრაზებულია, ვიღაცას ველი წყენები აქვს და ასე შემდეგ. ამას ვამბობს სრული პასუხისმგებლობით და მორიდების გარეშე ვიტყვი ემა. თუ ვინმე მიცის არჩევნები ამ ქვეყანაში, რაღაც დონეზე, მორიდების გარეშე ვამბობ, მეც გამეგება რაღაცეები. ლელომ, როდესაც ალიანსი შეიქმნა, განაცხადა, ჩვენ არ ვაპირებთ ალიანსში ყოფნას, იმიტომ რომ იდეაში ჩვენ ერთ სუბიექტად ვერ ვხედავთ და ეს ყველაფერი განპირობებული არის შემდეგი რამით. იმისათვის, რომ ქართულ ოცნებაზე გაიმარჯვო, არა აქვს კრეფსითად ოპოზიციას იმხელა უპირატესობა, ხმებში იმხელა უპირატესობა, რომ ჩვენ დანაკარგები გქონდეს ბევრი ოპოზიციური ამორჩევლისგან. აქედან გამომდინარე, ლელო თვლის ოპოზიციონერ ამომრჩეველს, რომელიც სხვადასხვა ტიპის არის, უნდა მივცეთ ოპოზიციურ ველზე გარკვეული არჩევანის საშუალება. 1, 2, 3 და ასე შემდეგ. რომ მათაც კონდეს, რომ ერთი თუ არ მოწონს ძალიან, ტესტები არსებობენ, ვისაც ლელო ძალიან არ მოწონს. შეიძლება იმაზე მეტი არსებობს, ვისაც დაუშვათ ის ალიანსი არ მოწონს. ისეთებიც არსებობენ, რომლებსაც კიდე ვიღაც მესამე არ მოწონს. ზედმეტი დაგსაქსვისკენ არ მიუთითებ და არ უკიჟინებ არავის, მაგრამ ოპოზიციონერ ამომრჩეველს უნდა მიერცეს არჩევანის საშუალება ოპოზიციურ სუბიექტებში. ამის შემდეგ, თუ ჩვენ წინასწარ მოვახერხებთ, რომ გარკვეული კოორდინაცია გქონდეს როგორც არჩევნებამდე, ასევე საჭირო კოორდინაციის, ასე ვთქვათ, საფუძვლები შევქმნათ არჩევნების შემდეგ, ეს იქნება ძალიან კარგი. და დღეს თუ ვინმე იტყვის ოპოზიციიდან, რომ ის დამოუკიდებლად მიიღებს იმ ხმებს, რომ მოუგებს ოცნებასაც და დანარჩენ ოპოზიციასაც, პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს არის სირეგვნე. არ მოვერიდები, სირეგვნია. თუ ვინმე იტყვის, რომ 50%-ზე მეც აიღებს სხვის გარეშე. ამიტომ მინიმალური დანაკარგები, ან საერთოდ უდანაკარგოთ, ალტერნატივის მიცემა ოპოზიციური ამორჩევლისთვის არ მოგწონს ერთი აირჩიე, მეორე არ მოგწონს, მესამე აირჩიე, ზედმეტად არ დავიქსახსებით, რომ 5%-იანი ბარიერის პრობლემა არ შეიქმნას. ამ ფრონტით ვიბრძოლოთ, კონდეს ერთმანეთთან კოორდინაცია, ყოველგვარი ზედმეტი, ქვეშ-ქვეშა და რაღაც გადაკრული საყვედურების თუ თითისკნევების გარეშე. ლელო მოვა აზრზე. ლელო აზრზეა მოსული. მე სხვასაც უსურვებ ამ ტიპის აზრზე მოსვლას. მათ შორის იმ ადამიანებსაც, რომლებიც ხანდახან ლელოს ცოტა ესე უბრად მოიხსენიებენ ხოლმე, მაგრამ არა უყვებით იცით, მე მაგასაკიდან კარგახნის გამოსული ვარ, ახლა შარშან წინდელიც კი მახსოვს შენგან ბრიყული წყენაო, ამ ტექსტებით ხო არ დაუწყებ ლაპარაკს არა? მადლობა, ბატონ მამუკა, მადლობა. მამუკა კაციტაძე, ლელო ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ამ გადაცემის ბოლო სტუმარი დღეს. გადაცემა 360 გრადუსი ეთერში დაბრუნდება უკვე პარასკევს. მე და თქვენ ხვალაც ხვდებით პალიტრენიუსის ეთერში ერთმანეთს ზუსტად 13 საათზე გადაცემაში საქმე. ხვალ.